რაც უნდა ნახოთ არის რა. რომ თუ ჩვენ გვექნება აუცილებლად შეხება დეველოპერთან შევაბარა. თუ ჩვენ შეხება გვექნება Android-ის დეველოპერთან, აი იმას დამიშვა კითხვა და კიდე სხვებიცაც საინტერესო იქნება და უეჭველი მოგიწევთ ამის ნახვა, რომ ანუ როცაო მეო რაღაცები უნდა ანუ როგორ ხდება ესე იგი. მოკლედ Android დეველოპერებს და Android პლატფორმას აქვს ბაზა, რომელსაც ქვია თუ არ ვცდები MS SQL Lite, რომელსაც ხმარობენ ლოკალურად მობილურში რაღაცების დასამახსოვრებლად. თუ არ ვცდები ოღონდ ადრე 1-2-3 წლის წინ Android-ის კი არ ვარჩევდი რაღაცებს კითხულობდი და მაშინ მასე იყო. ანუ MS SQL Lite არის რაღაცა SQL-ის გამარტივებული ვერსია, რომელიც გამოიყენება ლოკალურად თუ გინდა რომ ტელეფონში დაიმახსოვრო რაღაცეები. მოხდე? ანუ როცა შენ ინტერნეტთან კავშირი არ გაქვს და მაინც რაღაცებს გიჩვენებს Android-ში, სადღაც უნდა დაიმახსოვრო ეს რაღაცეები. ამიტომ იმახსოვრებ შენ რეალურად იმ რაღაც MS SQL-ის გამარტივებულ ვარიანტში. მაგრამ რეალურად როცა შენ გაქვს web გვერდი და გაქვს აპლიკაცია, რომელიც მიბმულია ერთ-იგივე მონაცემთა ბაზასთან, სიტყვაზე Facebook-ი. ამ შემთხვევაში უკვე შენ ვერ გავაკეთებ, ანუ პირდაპირ Android-ის აპლიკაციიდან ვერ დაუკავშირდები web გვერდის მონაცემთა ბაზას. იმიტომ რომ ესეთი რაღაცა ფიზიკურად არ არსებობს. ამისათვის შენ ჭირდება რაიმე შუალედური ტიპი, რომელიც იქნება შუამავალი აპლიკაციასა და მონაცემთა ბაზას შორის. ანუ შენ წარმოიდგინე თარჯიმანი გჭირდება ესე უხეშად რო ვთქვა, ანუ შენ მიაკითხავ აპლიკაციის კოდიდან იმ რაღაც შუამავალ ტიპს და ის შუამავალი ტიპი მერე წავა ბაზაში რაღაცებს მოძებნის, ამოკრებს და ისე უკან გამოგიგზავნის. გუშინ მქონდა სალომეს ეგეთი კითხვა, მეგონი ან თუ შეიძლება მეშლება. ანუ მეო ხო მეგონი მეშლება, ანუ მე როგორ უნდა გავიგო, უბრალოდ მე ხო ინგლისიზე ვწერო, ეს არის C# და Android დეველოპერი კიდე Java-ზე წერს. შენ კითხე თუ ხო ვიღაცამ კითხა მოკლედ რომ ისო როგორ უნდა გავცვალოთ ინფორმაცია. ხო, გამახსენე. ხო, ანუ რეალურად არის რა, ის შუამავალი ტიპი, რომელიც თქვენ შემთხვევაში იქნებით თქვენ, ანუ back-ის დამწერი როჟა, რომელიც დაწერს სერვისებს, ანუ სერვისები არის რა, უბრალოდ რაღაცა კონკრეტულ ლინკებზე გაწერილი კონკრეტული ფუნქციონალი. JSON-ის სწორედ არის ის უნივერსალური სალაპარაკო ენა თქვენსა და Android დეველოპერს შორის. როგორც სიტყვაზე ინგლისური, ანუ ვიღაცა არაბს რო შეხვდებით, იმან თუ ქართული არ იცის, შენ თუ არაბული არ იცის, ხო არ ჩუნდებით, ანუ ორივე მიცით ინგლისური და ებაზრებით ერთმანეთს, ხო? ან შეიძლება არც ერთმა არ იცის ინგლისური. ჰა? ხო, ერთ-ერთი რასაუბრობთ. არ იცი რა არის, ანუ ჯერ Java რა დაიწყო, მეორე რაღაც არის ძალიან გავს იმას C#-ს. ძალიან გავს Java-ს. C#-ს გავს Java-ს, ჯერ Java. ხო, ანუ ორივე ძალიან გავს ერთმანეთს, დაჟე რაღაც მომენტებში კოდს რო დახედო, შეიძლება ვერც გაარჩიო, რაღაც კოდის რაღაც კონკრეტულ ნაწილში Java თუ C#. ხო, საერთოდ ჩვენ შევდახედავთ ის გაარჩიო, ანუ რაღაცები განსხვავდება ერთმანეთისგან. და რას ვამბობდი, ანუ ის თუ აკეთებს Java-ზე და შენ თუ აკეთებ აქეთ ხარ C#-ზე, ანუ ერთმანეთის კოდში თქვენ მაინც არ ერევით, უბრალოდ ის რაღაცა ლინკზე აგზავნის get and post request და შენ ამ ლინკზე მიღებულ request-ს ამუშავებ და პასუხად უბრუნებ რას? JSON-ს და JSON-ი არის სწორედ ის ინგლისური ენა, რომელიც ორივე მიცით. ანუ უნივერსალური ფორმატია, რომელიც ერთმა თითით, მეორე თითით, ორივე მიცით რა არის და შენ თუ ამას გაატან JSON-ად, ანუ იმისთვის ძალიან სულერთია, შენ ამას C#-ით ამოიღებ ბაზიდან და მერე JSON-ად მისცემ თუ Java-ით ამოიღებ თუ Node.js-ით ამოიღებ, ანუ არც აინტერესებს უბრალოდ, იმიტომ რომ იმან იცის რომ პასუხად მიიღებ JSON-ს. ხო? ეს არის და ეს. ამიტომ თქვენი კი, ანუ ნახე როგორ ხდება თუ სიტყვაზე რაღაც, ნუ ჯერ ეგეთი პრაქტიკული გამოცდილება მქონია, მაგრამ რაღაცა კავშირი თუ გაქვს PHP-ის web გვერდს, C#-ის web გვერდთან, უბრალოდ შეუძლია რომ ორივე სერვისები გააკეთოს და ერთმანეთში ინფორმაცია გაცვალო. ანუ შენ კი არ მიუერთდე MySQL ბაზას და ის კი არ მიუერთდეს MS SQL ბაზას. არამედ შუამავალი ტიპები გააკეთონ, რომელიც ერთმანეთში ინფორმაციას გაცვლიან. ანუ ერთი საიტი რო ორივე ენაზე
ორი არა, ერთ საათი ორივე ენაზე როგორ იქნება შენც კი დაწერილი? არა, არ იქნება, ერთ საათი ვერ იქნება ორივე ენაზე. იმიტომ რომ ან ერთი ან ვებ სერვისი ამუშავებს, რა ქვია, Apache და ან კიდე IIS-ი, ანუ ერთ ენაზე ვერ იქნება დაწერილი. მაშინ სხვა პროგრამები მოიყოს ერთ-ერთი ბაზა უნდა კონცეფტი. ხო, სერვერი. და ეს გამოიწვია თუ Java-ზე უწევ back-ს JSON განიჭირდება? Java-ზე წერ back შენ? ხო, თქვა Java-ზე. შენ თუ გადაწყვეტა Android-ი. Android-ით Java-ზე რო დაწერო back-ი? რატომ უნდა დაწერო Java-ზე? ხო არა Java-ზე. იმათვისაც, ანუ მოკლედ Android developer და back-ის developer ერთმანეთში თანხმდებიან რა სახით და რა ფორმატით გასვლიან ინფორმაციას. Всё. ის თუ გეტყვის JSON-ი, მაშინ JSON-ი, ის თუ გეტყვის XML-ი და შენ თუ გაწყობს XML-ი, მაშინ XML-ით გასვლით. მაგრამ JSON-ს ხმარობენ 90% შემთხვევებში, იმიტომ რომ უფრო მსუბუქია, უფრო მარტივი გამოსაყენებელია და რა უფრო მეტი აპლიკაცია და ანუ ამ ბოლო ხანებში უკვე JSON-ი მაგრა მოიხოდა. ეხლა ნახეთ როგორ ხდება. ანუ მე გავაკეთებ აბსოლუტურად ახალ იმას, კონტროლერს დავარქმევ. რა დავარქვ? get. არა. API კონტროლერი და API. ბიჭო, API მე მგონი რეზერვირებულია, თუ არა, არ ვიცი. ხო, იყოს კაი API, თუ რამეა მე გაასხავს. ანუ ვითომ Android developer-ისთვის რო გავაკეთოთ სერვისები. ანუ მოკლედ პირველივე სერვისი ასაც გავაკეთებ, იქნება get users get user აქ შემოვიდა ხლავე Alex, ეს ამბობ მაგას მეგო მნიშვნელობა არა კონცეფტს JS-ის Android წაიღებს თუ არა ისე. ყველაფერი ორი ერთნაირად მოიწევს. ხო, ცალკე იმისთვის არ ჭირდება. არ ჭირდება ცალკე იმისთვის, ცალკე ამისთვის თუ რაღაც განსაკუთრებული მოთხოვნა არ აქვს ან ერთ ან მეორეს. და შეიძლება დამატებითი გადამოწმების მექანიზმები გააკეთო. აი გეტყვი, როგორ. ესე იგი, პირველი რასაც აკეთებ არის ის, რომ აი არაფერს არ გავაკეთებ, უბრალოდ ამას ვიტყვი, რომ ესაა JSON result-ი, ანუ JSON-ს გიბრუნებს და აქ ვიტყვი, რომ JSON-ი დააბრუნე db students to list-ად და JSON ამას ჩაურთავო, რომ get-იც რო შესაძლებელი იყოს. და ეხლა ამას რო გავუშვებ, მოკლედ ჩემ Android developers ვეტყვი ესეთ რაღაცას, რომ შენ თუ მომართავ თითქოს აქ ეხლა localhost 66726-ზე Android developer ვერ მომართავს, იმიტომ რომ ეს localhost-ი შექმნა ამან იმისთვის, რომ ჩემ ლოკალურ კომპიუტერზე ლოკალური ვებგვერდი გაუშვას. თქვენ რო ეხლა თქვენ კომპიუტერში მიუხედავად იმისა, რომ ერთ ქსელში ვართ აკრიფოთ localhost და ეს პორტი ვერ შემოხვალ ჩემთან, იმიტომ რომ ეს ვებგვერდი ეხლა არის გაშვებული მხოლოდ ჩემ ლოკალურ კომპიუტერზე და წვომა მაქვს აქეთ. ვერავინ დაში ამას ვერავინ ვერ მიწვდება. მაგრამ არის შესაძლებლობები, რომ ერთ ქსელში დააშიარო ეს და იქიდან შეიძლება შესაძლებელი იყოს აქ შემოსვლა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამ localhost-ს მაგირო წერია რაღაც დომენი, სიტყვაზე geo.g. ან რაც გინდათ, არ აქვს მნიშვნელობა. და მოკლედ მე არის ეუნები, რომ ლინკი არის ესეთი api/get users და რო დააკლიკავს enter-ს, არც არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ user ქვია და არა users. და აი ესეთი რაღაც დაგიბრუნდება უკან. ეხლა წავალ და იმ ჩემი ლამაზი ის რო იყო, იმას ჩავხთავ. აი ესე დამიბრუნდება უკან. ესე იგი არის კი, შენ ეტყვი რომ ამას შენ მიიღებ JSON-ად. თვითონ და უზრუნველყოს უკვე ამ ინფორმაციის გამოყენება. სადაც რა უნდა ისიქ ჩასვას. ანუ აი ეს სისტემური კი არა და კვადრატული ფრჩხილი ნიშნავს იმას, რომ ეს არის ლისტი, ანუ კონტეინერი, ანუ ნაკრები ობიექტების და აი ობიექტები დაბლაა ჩამოთვლილი. ანუ ხედავ. ამ ფუნქციას ვერ გამოვიძახოთ შენ. რა ფუნქცია მაგალითად? ამ რაღაც მეთოდიკა მარტივი, რომელიც ჭირდება იმას, მომდაზერო თუ შეიძლება შენ წაიღოს. შეუძლია რომ ესე ლინკის გამოძახებით რაღაცა ამუშაოს, მაგრამ თუ პასუხს არ მიიღებს, მაშინ ლოგიკურად რაში უნდა დაჭირდეს ესეთი. ანუ შეიძლება რომ რაღაც void ტიპის მეთოდი გქონდეს, რომელიც ამუშაოს ესე.
კი. ანუ ესაც ხო ეხა მეთოდია, რომელიც პარამეტრად უბრუნებს რაღაც პასუხს. შეგიძლია უთხრა უკვე მეორენაირი მეთოდი. მეორენაირი მეთოდი იქნება ესე. ესა JSON results დააბრუნებს, მაგრამ ეტყვი რომ get single user რო იყოს. და უთხრა რომ შენ მომეცი int id. და მე შენ დაგიბრუნებ JSON-ად იმ კონკრეტულ ID-ზე არსებულ users. უფრო რთული აი რავი აი მოიცა ის გაუშვათ და ეხა გეტყვი აბა ანუ როცა არა ეგრე არ იქნება სწორი ანუ როცა დასჭირდება მაშინ უნდა მისცე ეგრე შეიძლება გადაავსოს მე ხსერება იმის თუ სურათებს და რაღაცებით მიეცი უბრალოდ ეგრე Facebook-მა რო ყველაფერი წამოიღოს წარმოიდგინე შენ news-ში ხო მოკლავს просто ტელეფონს ანუ get single user რო იყოს აქ და რომ ეხა ნახე ეტყვი უკვე რომ ეს მეორე სერვისი არის ესეთი რომ შენ უნდა მომცე ID-ც რომელიც ანუ ნახე იმას რომ კონდეს ძალიან მარტივი აპლიკაცია მოკლედ ტელეფონში იხსნება ლისტი უბრალოდ და იმ ლისტში არის გამოტანილი ჩვენ მიერ მიწოდებული ინფორმაცია ესე კონკრეტულ ტიპს რო დააწვება ხო მაშინ უნდა რა უნდა ქნას ანუ უნდა ადგეს და აი ამ ლინკზე უნდა გამოუშვას request-ი ოღონდ უნდა მიაყოლოს პახოვდო იმ user-ის ID-ც ანუ სიტყვაზე ორია და ეხა უკვე წაიღებს elongate-თან იწერია? და ეხა უკვე წაიღებს კონკრეტულად იმ მომხმარებლის ინფორმაციას. ოღონდ შეიძლება რომ იქ ატანდე შენ მარტო სახელს გვარს და ID-ს და უკვე ეხლა მიაწოდო მომხმარებლის შესახებ ყველაფერი. იმიტომ რომ თუ მაშინაც სახელი და გვარი მიაწოდე და მე რომ კონკრეტულ user-ზე რომ მოითხოვს ინფორმაცია, მაშინაც სახელი და გვარი მიაწოდე, ანუ ზედმეტი request-ია ის უკვე იმას აქვს კიდევაც, ხო? ანუ წარმოიდგინეთ რომ როცა ჩასკროლავ არის არადეტალურად ინფორმაცია გამოტანილი, მარტო სახელი და გვარი და ასაკი, და რომ დააკლიკავ სახელი, გვარი, ასაკი, მამის სახელი, შვილების რაოდენობა, ვაფშე ყველაფერი. ხო მივხვდით? ნუ ყველაფერი რომ გაატარო. ეხლა ნახეთ მეგობრებო, მე ეს აღმოვაჩინე ეხლა ხანს, რამდენიმე თვის წინ და მოკლედ ძალიან მომეწონა. ანუ ვიპოვე სპეციალური პროექტის ტიპი, რომელიც არის კარგი ამნაირი სერვისების საკეთებლად და რომელიც იძლევა ზღვა შესაძლებლობებს. ერთი ის, რომ შენ აღარ ოღონდ რაღაცები კარგად აღარ მახსოვს, იმიტომ რომ არ გამომიყენებია პრაქტიკულად არასდროს. ანუ სერვისის გამოყენება, სერვისის დაწერა ეხლა თუ დამჭირდება უჭველი გამოვიყენებ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაცაა. მოკლედ Azure ხო იცით რაცა? ანუ Azure არის Microsoft-ის ერთ-ერთი ყველაზე ხარისხიანი პროდუქტი, ეს არის cloud სერვისები, ანუ შეგიძლია რომ შენ იქირაო cloud-ზე ანუ გააკეთო მოკლედ აკაუნტი და მე ის აკაუნტი გთავაზობს ნებისმიერი სახის სერვისს, გთავაზობს hosting-ს, გთავაზობს მონაცემთა ბაზას, გთავაზობს კონკრეტულ ვირტუალურ სერვერს, აი ძალიან ბევრი რაღაცას გთავაზობს მოკლედ. ოღონდ ღირს ძვირი. ოღონდ ძალიან კარგი. ანუ ეხლა ძალიან კარგი რატო არის? ძალიან კარგი იმიტომ რომ შეგიძლია რომ ძალიან მარტივად მიუერთო შენ Microsoft-ის პროექტს, ისაც Microsoft-ისაა და Visual Microsoft-ისაა და ძალიან კარგად არის ერთმანეთში ინტეგრირებული. შეგიძლია მიუერთო სიტყვაზე ASP-ს პროექტს და Publish-ი არის უმარტივესი. მე ხო გაჩვენეთ როგორ ხდებოდა Publish. ან შეგიძლია აი custom-ი უნდა აირჩიო აქ, მე უნდა აირჩიო profile name-ი და იქ შეგიძლია რომ პირდაპირ შენი დაფაბლიშებული ფაილები სამე hosting-ზე დადო, რაც დროს წაიღებს ბევრს. ან შეგიძლია რომ შენ კონკრეტულ ლოკალურ კომპიუტერში დააფაბლიშო და მე ფაილები ხელით გადააწერო. მე გეუბნებით hosting-ზე არსებულ servers, ან hosting-ზე არსებულ sites, რომელიც დაფაბლიშებულია და გაშვებულია. აი jeolab.edu.g jeolab-ის კოდი რომ დავაფაბლიშო, უნდა ავდგე და ხელით უნდა გადავაწერო იქ რაღაც ფაილები. კონკრეტული ფაილები, ხო? ან მეორე ვარიანტია. დავაფაბლიშო პირდაპირ სერვერზე. რაც ძალიან ნელია, ანუ მიქნია და მაგას შემორჩენია რომ დავაფაბლიშო და მე ხელით გადავაწერო. და ხელით გადავაწერო განა ყველაფერი, რაც შევცვალე მარტო ის. ეხლა ნახეთ, Azure-ის თემაში, ანუ როცა შენი hosting-ი არის Azure-ზე, ყველაფერი არის უმარტივესი. აქ აირჩიე Microsoft Azure website-ს და ეხლა გეტყვის რომ დალოგინდი Microsoft Azure-შიო და აირჩიე ის ადგილი, სადაც შენი სერვერი, სადაც შენი საიტი დევსო და ერთხელ ამას რო გააკეთებ, მე ნახე რა შვები, მე კოდში რო რაღაცებს შეცვლი და დააწვევი აქედან publish-ს აქ უცებ, ანუ ყველაფერი გამზადებულია, არაფრის შეყვანა და არაფრის გაკეთება არ გიწევს. აი აქ აწვევი publish-ს და აი რავი 5 წამი უნდა მე მგონი რომ უცებ დაფაბლიშდეს. იქ აიტვირთოს
და აი იქვე გაგიხსნეს, ანუ web-გვერდს გიხსნის, რაც დევს რეალურად შენ იმაზე რა. და მარტო ის ფაილები რაშიც ცვლება აქვს? ყველაფერი. კი. შეგიძლია ჩაურთო მოუნიშნო, გამოვაკლო ექსკლუდივ რაც გინდა შეგიძლია ის გავაკეთო რა. რა მეტყვი? დეფოლტად ყველაფერი. აი ეხლა არის პროექტთან დაკავშირებით, თუმცა ლაიჯერიც მუშაობა რა. ტიპები ფონეროს სერვერს და მარკაპს ცვლიან რა. შენ მარკაპი არ მოგაატარა ამ სიტუაციაში. სერვერზე თუ მარკაპ შეცვლი და აღარ აღრიცხავ ამას დეველოპინგ კოდში, იქნება ცუდი, იმიტომ რომ მე შეიძლება ერთხელაც დაგავიწყდეს იქ რა შეცვალე და დაგავიწყდეს რომ აქ ანუ ორი კოდი არის, ერთი არის რაც დაფაბლიშებული არის, მეორე რაშიც მუშაობ. შენ თუ იმაში შეცვალე რაც დაფაბლიშებულია, მარკაპი, ანუ ნიშნავს HTML-ის ტაგები შეცვალე იმაში რაც დაფაბლიშებულია. ეს არ აღრიცხე შენ დეველოპინგ კოდში, სადაც შენ მუშაობ. ერთხელაც შეიძლება რომ აგე და ყველაფერი გადააწერო, აქ რა დააფაბლიშე იმას და ის ცვლილება იქით დაიკარგება. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ რასაც იქით ცვლი, ჯერ აქეთ ცვლი და მერე ცვლი და იქით. ანუ ეგაა ძალიან მნიშვნელოვანი. რომ შენ კონდეს სამუშაო კოდის ბოლო ვერსია. რამდენი მუშაობ მაგ GitHub ისთვის არსებობს. GitHub მეტი რა არის, version control-ია და team-მა რო იმუშაოს კიდე ეგ. ან ხო, ამ team foundation. ანუ GitHub-ის ნაირი სერვისები სწორედ მაგისთვის არსებობს, რომ შენ drive-ზე კი არ ტვირთო კოდები და იმას კი არ უთხრა ამ კოდში ეს ხაზზე აქ შეცვალე და გადააკოპირე. GitHub-ზე სანამ შენ დაიწყებ მუშაობა, ჯერ ფულს გააკეთებ, სერვერზე რაც დევს იმ კოდს წამოვიღებ შენთან და დაიწყებ მუშაობას. მე როცა მორჩები დააკომიტებ და ფულს გააკეთებ, ისევ იქ დადებს. GitHub-ს აქვს კონფლიქტები ის იმ სამ ვიდეოს უყურე? მე რო გაჩვენე. Source 3.0 იყო. YouTube-ზე რო ჩაგიგდე. მოკლედ ძალიან მაგარი ვიდეო გავჩნდა, სამი ცალი. Source 3, ხო იცით რაცა, ანუ კლიენტია UX-ით, UI-ით უბრალოდ user interface-ით, აი GitHub-ზე ხო არის კიდე ის Git bash-ი რო ქვია იქ. ჰაკერულად რო კონსოლში რო ბეჭდავ რაღაცებს, რაღაც დებილური ისენი რო არის კომანდები და ისინი უნდა იზეპი. მოკლედ არსებობს Source 3, ეს ალბათ იცით. ხო, მოკლედ Source 3 არის ძალიან მაგარი ტიპი. ანუ ღილაკებითაა ყველაფერი და ყველაფერი გასაგებია და ლოგიკურია და ყველაფერს ჰა? მე სხვათა შორის იმას ვერ დავმუღამე და მე ამას გავუგე. ვერ დავმუღამე, ვერ მოკლედ, ამის ძალიან მაგარი 3 ვიდეო თუ 5 ვიდეო გავჩნდა 1000 წუთიანი, რომელშიც ტიპი ხსნის, აი როგორ იცი, აი ყველანაირ მაგალითს რო აკეთებს თან, აი ერთი კომპიუტერიდან ორი ფაილი აქვს ატვირთული, ერთში ცვლის, მერე მეორეში ცვლის, მერე იგივე ხაზზე ცვლის, კონფლიქტებს წარმოქმნის, მერე გეუბნება როგორ უნდა გადაჭრა და მოკლედ მთელი ამბებია რა. იმ ვიდეოებს დაგილინკავთ ჯგუფში, Facebook ჯგუფში. იმას რო უყუროთ, შეგიძლიათ თქვათ, რომ ეს Source 3 იცით ვაფშე თავიდან ბოლომდე. და არის ძალიან კარგი. სიმართლე გითხრა, ერთხელ მიმუშავია მარტო გუნდში ამ Source 3-ით, მაგრამ თითქმის ყველა კოდი მაქვს Source 3 ისა GitHub-ზე, რაზეც მე ვმუშაობ და აქედან ვმუშაობ სამსახურის კომპიუტერიდან, პრობლემა არ მაქვს, აქ შემოვალ იმას ვიზავ, რა ქვია, ვიმუშავებ და დავფუშავ, იქიდან გადმოწერ, იქ ვიმუშავებ, დავფუშავ, მე აქედან გადმოწერ და ეგრე ვარ რა. ანუ ძალიან კარგი არის მოკლედ და რა. როგორ? ხო, private მაქვს, მაგრამ შემიძლია private არ გქონდეს, მაგრამ რაღა, ანუ ხა საბასკოც ვერ დავაფაბრიკე. ხო. ეხა თუ ის წერილი ვაფშე გააგზავნეს? ხონდაზე გააგზავნა და ელოდები. ხო, მოკლედ ის რაც გავაკეთეთ. თუ ჩაგვერთოს ჯეოლაბის მეილებზე student paki, იქ მე მგონი შედის 10 უფასო რეპოზიტორი. private repository, ოღონდ ანუ შეგიძლია კოდი ისე ატვირთო, რომ ვერავინ ვერ ნახოს. თუ $10 და მეგონი მე მგონი 10 უფასოში რაღაცა მე კარჩი მაქვს უფასო რეპოზიტორები ჯეოლაბის აკაუნტით GitHub-ზე. როგორ არ ვიცი? აღარ მახსოვს უბრალოდ. ხო. 10 უფასო რეპოზიტორი როგორ არის? მეგობრებო, მოვალე. ხო, ანუ იმაზე Azure-ზე ვლაპარაკობდი. და Azure-ზე ძალიან მარტივია publish-ი და კიდევ Azure-ს რაღაცა ფიჩერები აქვს, რომელიც კარგი არის. ძალიან პროსტა 1.6 რო ძვირია და ვერ იყენებს ბევრი. იყენებენ ძირითადად დიდი კომპანიები და ეგაც რაღაც შეღავათებით. აქ ეწერა რომ უფასო Azure-ი თუ GitHub-ის student account-ი და $100 გაძლევს თუ არ ვწდები. $1 $5 $10. 50 ხო.
და კიდე Azure-ს კარგი რა აქვს, იცით? ანუ სერვერები არის ქელეიბლი, ეს ნიშნავს იმას, რომ რეკვესტების მიხედვით რესურსი იზრდება ან მცირდება, ანუ იდეაში რაც მოვიდა ბილეთები ჯის, მაგრამ მარტო მაგის გამო არ მოსვლა კიდე სხვა პრობლემის იყო, მაგრამ მოგლეთ რო წარმოვიდგინოთ ის მაგალითი, ანუ მაშინ სოფლიო რაღაც ჩემპიონატის ფინალი რო იყო, ძალიან რო გადაისვოდა რომ გაითიშა, ეგ იყო იმის ბრალი რომ რა იყო? რაღაცა ხო იყო, რაღაცის ფინალი ხო იყო. რაღაცა, არა, არ ვიცი ზუსტად. ვიცი? ხო, მოკლედ რაღაცის ფინალი ხო იყო. ფეხბურთში ისე ვერკოვი, როგორც შენ რა ვარ. ხო. ანუ იყო მაშინ რა პრობლემა, რომ იმ სერვერებს რაღაც კონკრეტული რესურსი ქონდა და ძალიან ბევრი ხალხი რომ მიაწყდა, უბრალოდ გაითიშა სერვერი. იმიტომ რომ ვეღარ გაუძლო მაგდენ დატვირთვას, იმიტომ რომ რაღაც ერთ მომხმარებელზე გამოიყოფა სიტყვაზე 20 მეგაბაიტი ოპერატიული მეხსიერებიდან. და თუ აქვს 8 გიგაბაიტი და შევიდა 2000 კაცი, ვერ გაუძლებს და დაიკიდება ხო სერვერი, უბრალოდ SQL-ის გაითიშება და მოკლედ სერვერის გაითიშება, შეიძლება დაიწვას ან რაღაც მოუვიდეს. და Azure-ის თემაში, ნუ მარტო ეგ არ ყოფილა მიზეზი იქ თურმე იქ სხვა თემებიც იყო, მაგრამ დიდი ალბათობით გაუძლებდა ამ ხელა დატვირთვას, რომ ქონდათ სუპერძლიერი კომპიუტერები და სუპერძლიერი სერვერი, მაგრამ ის სუპერძლიერი სერვერი სხვა დღეებში არ სჭირდებათ, იმიტომ რომ ცოტა დატვირთვაა, ხო? და Azure-ს კარგი კიდევ ის აქვს, რომ როცა დასჭირდება დიდი რესურსის გამოყენება, მაშინ იყენებს დიდი რესურსს, იმიტომ რომ შენ რაღაც კონკრეტულ ადგილს კი არ ყიდულობ cloud-ში, ანუ შენ ყიდულობ უბრალოდ წვდომას იმ სერვერებთან და როცა დასჭირდება, მაშინ გამოიყენებს უფრო დიდ რესურსს. როცა არ დასჭირდება, უფრო მცირე რესურსს. რა თქმა უნდა, ფული ჩვენ შემთხვევაში მე რო გამოვიყენე, შეიძლება სხვანაირადაც არის იქ membership-ი, მაგრამ ფული ძირითადად იწერებოდა request-ების რაოდენობის მიხედვით. თუ ბევრი ხალხი მოიხმარს, ბევრს წერს, თუ ცოტა ხალხი მოიხმარს, ცოტას წერს. ნუ სიმართლეა კატასტროფულად და ძვირი არ იყო, ნუ რაღაცა 30 კაცი შედიოდა საიტზე, რაც რამდენიმე დღეში ერთხელ და $10 გვიწევდა თუ $15 რა. ხო. ანუ ძალიან ძვირიც აიღო. იმასაც გააჩნია რა, ანუ კოდს თუ ისე დაწერო, რაც შეიძლება ნაკლები რაოდენობის request-ი იყოს სერვერთან, ეგაც კიდევ უფრო კარგი იქნება. ანუ სერვერსაც ნაკლებად დააღლის და პახვდუ ცოტასაც დაგიწერს Azure. ეხა Azure-ზე რატო გადავედი? მოკლედ, ეხა მე თქვენ გაჩვენეთ, როგორ ავაწყე სერვისები მარტივად იმაში, რა ქვია. MVC-ის ჩვეულებრივ პროექტში. Visual-ს აქვს სპეციალური პროექტის ტიპი. რომელიც ისევ ASP.NET MVC-ში არის, უბრალოდ აქ უნდა აირჩიო Web API. Application Programming Interface. კი, ანუ API რაც ჩვენ ხო ხა API ავაწყეთ ძალიან მარტივი სერვისები. ეხლა უნდა ავაწყოთ უკვე მზა პლატფორმაში, რომელიც კონკრეტულად იმისთვისაა შექმნილი, რომ დეველოპერმა იქ აწყონ სერვისები. ოღონდ ეხლა აქ ვერ ვიპოვე Azure-ის Web App, ანუ როგორ არის, იცით? აი სხვა არის ჩვეულებრივი Web API პროექტის ტიპი. კიდე არის Azure-ის Web API. იმას კიდე რაღაც ბენეფიტები აქვს. მაგრამ ეხლა აქ იმიტომ ვერ ვიპოვე ეგ, რომ 2019 წლის ვერსიაში ის არ არის 2015 წლის Visual-ში. ის პროექტის ტიპი. ხო და მაქვს აქ 2015 და თუ ის ფიჩერები არ ქონდა, რაც მე გითხარით. აღარ მახსოვს და ამაზე ვთქვი აღარ არა, იმაზე ვამბობდი და ამას მე მგონი არ აქვს და. აი, მოიცა, მაშინ რას ვიზავ, იცი? გავხსნი 2015 და გავხსნი იმ ჩემ პროექტს, რომელიც ადრე მქონდა გახსნილი. და გაჩვენებთ რა ფიჩერზე ვამბობდი, რომელიც მე ძალიან მომეწონა. მოკლედ, თქვენ ახლა როგორ უნდა მოიქცეთ? რო გააკეთებთ სერვისებს, უნდა აღდგეთ რამე Word-ი უნდა აიღოთ ან Excel-ი და უნდა უთხრათ, რომ ამადან ლინკზე მოგცემ ამას, უნდა მოგცემ ინფორმაციას JSON-ად და მე როგორი სახით მისცემ ინფორმაციას იმის მაგალითი უნდა აჩვენო, ხო? Word-ში. ხო გაჩვენეთ ადრე სერვისი როგორ მქონდა გაკეთებული Word-ის ფაილში მქონდა, რომ ამ ლინკზე თუ გამოუშვებ ამადან პარამეტრებს, მე მოგცემ ამადან ინფორმაციას. იმ შემთხვევაში თუ წარმატებული იქნება request და თუ არა და მაშინ ამადანს. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ მაგარ რაღაცას, რომელიც ამარტივებს რეალურად მაგნაირ ეხლა აქ სერვერზე დაკეთებული ბაზა რაც არის, იმაზე
კონცეფტს, რომელსაც თქვა სიტყვები თუ დამხარ ნებისმიერს მოვაწყობ, ხო? და ნებისმიერი და ბაზა რა შუაშია ლინკთან? იმაში ლოკალს ზევავდი და აქ სადღაც დამიდებული ელემენტია. კი. ეგ ბაზა კი არა, ჰოსტინგია. კი, ეგრე იქნება. helps-ო დავაკლიკე, ხა help-ის ფანჯარა უნდა გამოიწამოს და გაჭედა. მოკლედ, აი ესეთი ჩვეულებრივი პროექტია, რომელშიც ისევ გაქვთ კონტროლერები და ასე შემდეგ. ძალიან, აი MVC-ის პროექტი მაგიტოა, რომ ძალიან იგივე ის არის, რა ქვია. სტრუქტურა არის. და ეხლა რო ჩამოიშლება გაჩვენებთ. მოკლედ, ეს ეხლა როგორც შეატყეთ, ანუ ცოტა განსხვავდება ჩვეულებრივი MVC API-ის პროექტიდან Azure-ის Web API-ის პროექტი. ხო? ნუ რაღაცები გავს, მაგრამ რაღაცები დამატებული აქვს. მაგალითად, Abstract-ში იქ რაღაც ბევრი კლასი იყო, აქ ორი ცალი არის, Swagger config-ი და Web API config. Web API config კლასი არის, მოკლედ აი ეს ორი რაღაც არის, აი ეს რაც მონიშნე არის ჩემი ჩამატებული. და ეს არის default-ად რაც ეწერა, ეს არის routing-ი. რა routing-ით ხდება, მოკლედ ამ Web API config-ში რაღაცების გამოძახება. სანამ მაგაზე გადავართ, ჩემ მიერ დამატებულ, ანუ უბრალოდ default კონტროლერი არის values კონტროლერი, რომელშიც გაქვს რამდენიმე მეთოდი. ერთი მეთოდი არის get, რომელიც აძლევს, აი ნამერებული ხო იცით რაცა ზოგადი ლისტის ტიპის აღნიშნული ისა keyword, ხო? ანუ აბრუნებს რას? string-ის massivs. ხო? ანუ მოკლედ values კონტროლერში გავს get მეთოდი, რომელიც აბრუნებს string-ების massivs. ეხლა ეს რო გავუშვამენ, უნდა შევიდე და ვნახო web API-ში როგორ უნდა მივიდი აქამდე. აი როგორც ხედავთ, ესე იგი გჭირდება API სიტყვა, მერე კონტროლერის სახელი და მერე default-ად გამოიძახებს get-ს. აი ნახეთ, ესე იგი API, მერე მაქვს values და slash-ო დავაკლიკო, კი არა, slash-ო დავწერო, default-ად გამოიძახებს, როგორც იქ იყო home index-ი, აქ values get-ი. ანუ თუ values კონტროლერზე შეხვედი, default მეთოდი არის get-ი და მიბრუნებს ორ ცალ strings JSON-ად, ხო? რაც აი აქ უწერია. აქ არა, აი აქ. ეხლა რომ გამოვიძახო კონკრეტულ ID-ზე get-ი, მაშინ უნდა მოვიქცე მე ესე. აი აქ უნდა ავკრიფო ხო, get და ID 1. ეხლა ამ შემთხვევაში მეგობრებო აგდებს errors ვინაიდან და რადგანაც აი აქ უნდა გაწერა რა კონკრეტულ routings უნდა მოერგოს. ამიტომ მე ხო აი ესე არის, ნახეთ. ანუ შენ default routing-ში ხო გქონდა ესეთი რაღაც, რომ იქნება სიტყვა API, მერე კონტროლერი და მერე ID. მაგრამ შენ რეალურად გჭირდება სიტყვა API, მერე კონტროლერი, მერე action-ის სახელი და მერე ID. ამიტომ შენ ამას თავზე უნდა დააწერო, რომ შენ აი თუ ამ routing-ით წამოვიდნენ, მოდი აი აქ. ანუ აი გვეტყვი ხა get-ს და რო გავუშვებ, რო გადავცენ API values get და მერე 1, წესით უნდა წამოსულიყო, მაგრამ არ წამოვიდა. API-ს get და მერე ID ხო არ უნდა მივცე აქ, რატო არ იძახებ get-ს? API facts-ი კი არ არის, values არის ეს. აი, არა. რაღაცა არ მახსოვს მეგობრებო სწორად. get-ი პირდაპირ მეგონი ის ID-ს პარამეტრია. როგორ არის, იცი, ამ get-მა უნდა მიიღოს
ID, მაგრამ აქ ვეუბნები რომ get-ში როცა წამოვიდე, მაშინაც ეს გამოიტანეო, მაგრამ ეხლა რომ get-ში წამოვიდე, მაშინ არა, მაინც იმას მიგვრთავს. Get-ში რომ წამოვიდე, უკვე რაღაც სხვა no action was found on the controller values that merge request message detail. ესეთი get-ი ვერ ვიპოვეო, რომელიც არაფერს არ იღებსო. ამიტომ მე აქ ხო უნდა დავუწერო ID. Eta. Მაგას option არის რომ დაწერო იქ და არა. ეგ იქაა. აი ესე ყოფილა. ანუ მე ესე იგი აქ უნდა ვუთხრა რომ თუ აი ამ routing-ი წამოვიდნენ, მაშინ შემოიყვანე ამ მეთოდში. და routing-ი აქ გაუწერო რომ თუ წამოვიდნენ API values get და მე წამოვიდა პარამეტრი სახელად ID, მაშინ წამოიყვანე აი ამ view-ში. View-ში კი არა, ამ action-ში. ხო? რომელიც აბრუნებს უბრალოდ strings. Values უმატებს იმას, რაც მიიღო პარამეტრად. ეს არის სამაგალითოდ. აქ რო განმოვცე 3, დაუბრუნებს values 3. ანუ მოკლედ სპეციალური პროექტის ტიპია, სპეციალური არქიტექტურით, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ მარტივად დავაწყოთ სერვისები. ოღონდ მხოლოდ სერვისები. აქ web-გვერდს ვერ ავაწყობთ აქ. ხო? ეხა ამას რა პლუსი აქვს? ნუ ამას რაღაცა თავისი სინტაქსიც აქვს, აი მაგალითად ეხა აი როგორც ნახეთ MVC-სგან განსხვავებით, თურმე აქ ზევიდანვე უნდა დაუწერო, რომ რომელი route-ით მოვიდეს ამ მეთოდამდე. ხო? მაგრამ ამას რაც ქონდა ყველაზე მაგარი, რაც ძალიან მომეწონა, იყო რა, ნახეთ. მოკლედ ამას აქვს რაღაცა ბიბლიოთეკა Swagger-ი, რომელიც default-ად არის გათიშული და უნდა ჩართო აი ამის ეს იყო ესე. როცა განაკომენტარებს Swagger-ი ირთვება. და ნახეთ ახლა რა არის ეს Swagger-ი. შენ რო აიკაკლიპავ Swagger-ს, შეგიყვანს გვერდზე, სადაც წამოიღებს ყველა შენ მიერ გაკეთებული სერვისის აი ესეთ ლამაზ ვიზუალში. და ლინკს აიჩერდა. ანუ ნახე ახლა რას გეუბნება, შენ გაქვს ეს 3 კონტროლერი. სიტყვაზე value-ში რო ჩამოშლე, შენ გეუბნება რომ შენ გაქვს get-ი, რომელსაც ჭირდება პარამეტრიო და კიდე ერთი get-ი, რომელსაც არ ჭირდება პარამეტრიო. და კიდე გაქვს post-იო, put-ი და delete-იო. შენ სიტყვაზე გაინტერესებს ეს get-ი, რომელსაც არ ჭირდება პარამეტრი. დააკლიკავ ამას და გეუბნება რომ თუ ყველაფერი წარმატებით მოხდა, უბრალოდ დაგიბრუნებს string-სო. და შეგიძლია აქედანვე გატესტო ეს სერვისი. try-ს დააკლიკო და გაუშვებს get-ს ამაზე და დააბრუნებს ამას. ეს არის კოდი, რა კოდითაც დასრულდა შენი request-ი და ეს არის header-ი, რომელიც თქვენს შემთხვევაში არ ჭირდება default-ად რასაც აყოლებს რა. ესე იგი, ამით თქვენ ნახე როგორ იმარტივებთ ცხოვრებას. თქვენ თუ ყველაფერს ააწყობთ იქ, რა ქვია, ამ API-ს, Azure-ის API-ს იმაში პროექტში, თქვენ მოგიწევთ რომ იმ Android-ის developers მისცეთ აი ეს ლინკი და Android-ის developer თვითონ გაერკვევა ყველა სერვისში. თვითონ ნახავს რა სერვისები გაქვთ და თვითონვე გატესტავს ამ სერვისებს. ანუ ნახე რა ხდება, ძირითადად რა ხდება ხოლმე. შენი Android-ის developer-ი კოდს ვერ დაწერს სწორად, რაღაცა სადღაც აახაიებს და უბრუნდება error-ი და მე მოდი შენთან და გეუბნება რომ შენი სერვისი არ მუშაობს. მე შენ გიწევს რომ შენ თვითონვე გატესტო შენი სერვისი და უთხრა რომ ჩემი სერვისი მუშაობს, აი ნახე, შენ გაქვს რაღაც არასწორად. შეიძლება იმან კიდევ ვერ გააკეთოს რაღაც სწორად და ისევ შენ მოგადგეს, მაგრამ მოკლედ შენ გიწევს რომ შენი სერვისები ტესტო. ან იმას უწევს რომ შენი სერვისები ტესტოს. და ეს web-გვერდი და ამ links თუ მისცენ, მოკლედ შენ მიერ აწყობილ სერვისებს ის გატესტავს შენგან დამოუკიდებლად უკვე გამზადებული web ინტერფეისით. ანუ შენ აღარ მოგიწევს რომ იმ ტიპს მისცე დოკუმენტაცია, აი ეს არის დოკუმენტაცია. ოღონდ დოკუმენტაცია არის web-ში და მოკლედ იქ არის უკვე გაკეთებული ყველაფერი შენ მაგივრად. ახლა თუ გასატესტი ლინკებიც. აი new-ში რო შეხვიდი, აქ გეუბნება რომ მაქვს API news get-ი და ID-ს თუ გადასცემ 4-ს და დააკლიკავ try it out-ს, თვითონ გატესტავს, გაიგზავნება request-ი, value დამიბრუნდება კოდით 200-ს. ანუ მუშაობს ყველაფერი რიგზეა. აქ შეგიძლია ნებისმიერი ფორმატით გააგზავნო, JSON-ი თუ გააგზავნე, ხა აქ თუ გააგზავნე სიტყვაზე 1-ს, ან ხო 1-ს და დააკლიკავ try it out-ს, გაიგზავნება აი ამ ლინკზე, დაგიბრუნდება პასუხად ეს, კოდით ეს. კიდევ არის put-ი delete post. ჰა? ეს არის HTTP request-ის კოდი, ანუ 200 ნიშნავს რომ ყველაფერი წარმატებით მოხდა. შენ თუ გააგზავნე request-ი რაღაც ამოუცნობ იმაზე რა ქვია
ID-ზე რა ამოვცნობ ლინკზე, მაშინ 404 დაბრუნდება. მოკლედ იმ ჯიგარს, რომელიც არის Android-დან iOS დეველოპერი, შეუძლია შენგან დამოუკიდებლად ტესტოს აბსოლუტურად ყველაფერი. ამ ბიბლიოთეკას მეგობრებო ქვია Swagger. და ეს Swagger უკვე დეფოლტად ჩაშენებული არის Azure-ის web API-ში. ანუ ამას რაღაცა თავისი წვრილმანი დეტალები აქვს, რომელიც ჯერ უნდა გაიგოს სანამ აქ სერვისის კეთებას დაიწყებ. მაგალითად, ის რომ შენ გჭირდება ზევიდან რომ route დააწერო ამას, ან შეიძლება სხვანაირადაც ხდება, შეიძლება вообще route-ში გაწერო, вообще სხვა route, როგორც default route არის, ხო? Default route ხო არის ეს? შეიძლება სხვანაირი route გაწერო, მაგალითად ესეთი. დაიდი და მე გეტს ჯო აკრიფავს რეალურად წამოვიდეს იმ გეტში და იქ აღარ მოგიწერს რაღაცების დაწერა. მივხვდით ხო, ანუ რაც განახეთ. და ამას რა გქონდეს ამ კოპიო მომწეს რა ის ხო? რა გქონდეს? ანუ ის დეველოპერი რომ მომიდეს ამ მომენტზე რა, არა. შენ როცა ამ შენ კოდს დააგდებ სერვერზე, იქ უკვე ES-ი აყენია, იმას არაფერი ES-ი არ სჭირდება, ის იგივეა რომ რაღაც საიძე რო შედიხარ. ანუ შენ რო არა, ნახე, Azure-ის შემთხვევაში ხდება ესე, შენ ამ კოდს აღგები და დააპაბლიშებ სადმე, სადაც გინდა, არ არის აუცილებელი რომ Azure-ის hosting-ზე დააპაბლიშო. Azure-ის hosting-ზე რომ დააპაბლიშებ, იმას ხო სჭირდება ლინკი. და ამ ლინკისთვის დომენი აქვს, ხო? შეიძლება დაგჭირდეს, შეიძლება დომენი იყოს ესეთი geolog.edu.g/api/get-student/1. ხო? API არის კონტროლერი, get-student-ი არის ის და შენ ეტყვი რომ აი ამ ლინკზე გამოუშვი request-ი და მე დაგიბრუნებ ამას და ამას. ანუ იმ Android developers არც ES-ი არაფერი არ სჭირდება, უბრალოდ უნდა გამოაგზავნოს request-ი. Request-ის გამოგზავნის დროს არაფერი არ სჭირდება იმ Android developers რო ეყენოს თავის მობილურს. ამ Swagger-ზე როგორ მოდის თქოს? Swagger-ზე როგორ მოდის? Swagger-ის ფაილები ყრია იმ პროექტში და იმ პროექტში რო დააპაბლიშებ Swagger-ის მიყვება თან. ეგ არის და ეგ. როგორც Bootstrap. ანუ Bootstrap-ის ფაილები როცა გდია შენ პროექტში, თუ დააპაბლიშებ Bootstrap-ის ფაილების მიყვება და შენ სერვერზე Bootstrap-ი ჩვეულებრივ მუშაობს. ეს უკვე რაც შეეხებოდა მოკლედ ამ სერვისების ამბავს, ხო? ანუ თქვენ რეალურად მოგიწევთ ეგეთი რაღაცების კეთება, რაც მე ხა გაჩვენეთ. ეხლა ნახეთ, დაცვის მექანიზმები. რამდენიმე დაცვის მექანიზმი არსებობს, მაგალითად, როცა აკეთებ სერვის WebGuard-დან WebGuard შორის, მაგალითად, როგორც გითხარით, ადრე გახსოვთ TBC კერდა Paybox-ის თემაზე. ანუ Paybox-ის შემთხვევაში რა იყო? კი, ძალიან ბევრი Paybox-ები დგას თბილისში, მაგრამ რეალურად ყველა ამ Paybox-ის request-ი ჯერ ერთ ცენტრალიზებულ კოდში მიდის და შემდეგ იქიდან იგზავნება უკვე გარეთ. ანუ Paybox-ი არის ჩვეულებრივი კომპიუტერი, რომელსაც touch screen-ი აქვს და უკან არის გაშვებული ჩვეულებრივი კოდი. ოღონდ ნახე როგორ ხდება, ყველა აპარატზე განა იმ კოდის კოპიოა გაშვებული. არამედ რაღაცა WebGuard-ია Internet Explorer-ში გახსნილი, ხო? რომელიც არის touch screen-ზე გახსნილი. და იმ WebGuard-ის კოდი, როგორც სიტყვაზე ნებისმიერი WebGuard-ის კოდი, რაც თქვენ იცით, დევს სადღაც hosting-ზე. სერვერზე. და ის სერვერი უდგას კი, იმიტომ რომ Windows-ი აყენია ჩვეულებრივ. და კოდი იყო ნაწერი, მე მგონი web form-ებზე იყო, ანუ ASP-ზე იყო ნაწერი კოდი. ანუ ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ მე ხა ავიღო მონიტორი, ამ მონიტორში გავწელო WebGuard-ი, გავხსნა ბრაუზერი და იმ ბრაუზერში გავხსნა WebGuard-ი და დავლოქო, მუთხრა, რომ იმან ვერავინ ვერ დააპატარაოს ეს და რომ დაუდგა სადღაც ეს მონიტორი. ანუ გავხსნა ბევრი მონიტორია გაშვებული. ბევრი მონიტორია და იმ ბევრ მონიტორზე არის გახსნილი ერთი WebGuard-ი. მივხვდით ხო? ნუ იმას კიდე რაღაც შეზღუდვები აქვს იქ ეუნება, რომ თუ იმ WebGuard-ზე ვიღაცა შემოვიდა გარედან და არა გადამოწმებული IP-დან ან გადამოწმებული მოწყობილობიდან არ გაუხსნა. ეხლა ხო არ შეიძლება რომ შენ გაიგო რა ლინკზეა შესული ის Paybox-ის მონიტორი და ადგე და სახლიდან სადო იგივე ლინკზე შესვლა. ეგ არ უნდა მოხდეს და ვერ უნდა მოხდეს, ხო? და წარმოიდგინეთ, რომ ანუ მივხვდით მოკლედ როგორც მუშაობს. და ის კოდი, ან WebGuard-ის კოდი დევს სადღაც სერვერზე, რომელიც დგას სავარაუდოდ Paybox-ის ოფისში.
და ნახეთ აპდეიტიც როგორი მარტივია. ახალ სერვისს რო ამატებენ, რას აკეთებენ რეალურად? ადგენენ და იმ კოდს შეცვლიან და ავტომატურად ისახება ყველა მოწყობილობაზე. ვიღაც ტიპი ფრეშკით ხო არ დარბის და ყველა მოწყობილობაზე ცალ-ცალკე კოდს ხო არ აწერს, ხო? ანუ WebGuard-ის კიდევ თავ პლუსი ეგაა და ფორმებისგან განსხვავებით, რომ ერთგან რო შეცვლო, ყველგან აპდეიტდება. ეხლა ნახეთ როგორ ხდება ანუ რამდენიმე გადამოწმების საფეხური არსებობს. მაგალითად, ანუ ყველაზე გართულებული და ყველაზე დაცული სისტემები რაც არის, სიტყვაზე გადახდების სისტემა, იმათ ბევრი საფეხურები აქვს ძალიან. თითქმის ყველა დაცვის სისტემა რაც მე ვიცი, ყველაფერს იყენებენ ისინი. მაგალითად, ერთ-ერთი არის, რომ მოკლედ რაღაცა ფაილს აგენერირებენ, რომელიც არის სერტიფიკატი, ანუ ფაილის ტიპი არის სერტიფიკატი. და იმ ფაილს აგენერირებენ რაღაც პრინციპით. ის ფაილი არის დაგენერირებული კონკრეტულად შენი საიტისთვის, კონკრეტულად ერთი IP-ისთვის, რომელ IP-ზეც შენი WebGuard-ი დევს და ყოველ ჯერზე როცა დაგჭირდება request-ის გაგზავნა, request-ის header-ში უნდა მიაბა ის ფაილი და უნდა გაატანო. ისინი იმ ფაილში ნახავენ რა წერია, სავარაუდოდ რაღაცა key არის, რაღაცა secret number-ი არის, რაღაცა hash-ი არის, ან არ ვიცი ზუსტად რა არის, მაგრამ რაღაცა არის, რითაც ისინი ამოწმებენ, რომ ნამდვილად შენგან გადამოწმებული ტიპისგან იგზავნება request-ი. პლუს ამას აქვთ IP-ზე შეზღუდვა. ანუ შენი IP აქვს იმათ გაწერილი white list-ში, რაც მოგიყევით ადრე და თუ იმ IP-დან არ დაფიქსირდა request-ი, არ ატარებენ. გბლოკავენ. შენც რო იყო მაინც. მეც რო ვიყო, ანუ ნახდაც საბარო იყოს, ოღონდ სხვა IP-დან რო გავაგზავნო request-ი, უბრალოდ ბლოკავენ და არ ატარებენ. ეხლა რა შეზღუდვა, მოდი ამაზე დავაპაუზებ. Facebook-ის თემა არის ეს, შენ რო გააგზავნი რაღაცა requests ანუ ჯერ ნახეთ როგორ არის, მოკლედ შენ ამ request-ს რო გააგზავნი შენი აპლიკაციის ID-ით და შენი აპლიკაციის სეკრეტით, ის შენ გაძლევს access tokens. ეს არის რაღაცა დიდი hash-ი, რომლის საშუალებითაც შენ რაღაცა კონკრეტული დროის განმავლობაში გაქვს ცნობა იმ პიროვნების პროფილზე. და რასაც გინდა იმას წამოიღებ. რაზეც რა თქმა უნდა ცნობა გახსნილი გაქვს უკვე. ამ tokens-ს აქვს რაღაცა ვადა, სიტყვაზე 10 წუთი. 10 წუთში ეს ვადა გადის. და მე რომ ახლიდან უნდა გააგზავნო მოთხოვნა tokens-ზე, რომ ისევ მოგცეს. ეს ანუ tokeni არის წარმოიდგინე გასაღები რა. მე ის Facebook-ში შენ გასავნეს გავდებ 10 წუთი. და გეუბნება რომ 10 წუთის განმავლობაში სიტყვაზე გეუბნება შეიძლება 10 წუთი კი არ არის 24 საათია. ზუსტად აღარ მახსოვს. მე ბოლოს მახსოვს რომ შეამცირეს ეს tokens ხანგრძლივობა. და ამ გასაღებს გაძლევს. ანუ იმის გარდა რომ შენ ხარ გადამოწმებული ტიპი, შენ გაქვს ავტორიზაცია და რეგისტრაცია გავლილი Facebook-ის საიტზე და შენ გაქვს აპლიკაცია, რომელშიც გაქვს აპლიკაციის ID და აპლიკაციის სეკრეტი, მაგის გარდა შენ როცა გინდა რომ რომელიღაცა მომხმარებლის პროფილს მიწვდე, რომელმაც შენ აპლიკაციაზე allow გააკეთა, შენ Facebook-ი გაძლევს access tokens. access token-ი არის გასაღები და გეუბნება რომ ამ გასაღებით სიტყვაზე 10 წუთის განმავლობაში შენ ამ ინფორმაციას რაც ქონდა იქიდან მოთხოვნილი ჩვეულებრივ წაიღებ. თუ დაგჭირდება. 10 წუთი რო გავა, შენ ახლიდან უნდა მიაკითხო ამას გასაღებისთვის. მიხვდი? იმიტომ რომ ვიღაც ტიპები რას აკეთებდნენ, იცი? მოკლედ, ითხოვდნენ წვდომას იმის მომხმარებლის ლაიქების ინფორმაციაზე და მე რა შეგვიძლია, იცი? რაღაცა საიტზე როცა შედიოდი და შენ რაღაცისთვის იყენებდი Facebook-ის აპლიკაციის ავტორიზაციას, allow-ს რო აძლევდი, ის აპლიკაცია ითხოვდა შენი ლაიქების ინფორმაციაზე წვდომას და აგენერირებდა access tokens. ამ access tokens სადღაც აგროვებდნენ და მე ავტო ლაიქერები რო იყო. ჩერეს იმ access token-ებით შენი პროფილებიდან რაღაც გვერდებს ალაიქებდნენ. გახსოვთ ეგ ამბავი? და მე ამ access token-ის დრო იმდენად შეამცირეს რომ პროსტა ანუ ვეღარ შვებოდი მაგას რა. მიხვდი? მაშინ რაღაც ძალიან ბევრ მომხმარებლიანი გვერდი უნდა ქონოდა რომ შენთან წუთში 1000 კაცი ლოგინდებოდეს რომ მე 1000 კაცის access token-ი ცუდი გზებისთვის გამოვიყენო. და მოკლედ ძალიან შეზღუდეს ყველაფერი. ანუ იმდენად არის შეზღუდული რომ აი ეს ადრე რო ხდებოდა ხოლმე რომ შენ დაუნებურად რაღაც გვერდი ლაიქდებოდა, მაგ ნაციონალური მოძრაობის გვერდი რადიშიც ალაიქ გავუკეთე იმდენად რომ შევედი დალაიქებული იყო. იგივე იყო ბერაზეც, ანუ ბერაზ გვერდიც ავტომატურად ლაიქდებოდა. მე გახსოვს Facebook-მა რომ თქვა რომ fake like-ებს ხსნიო და უცებ რაღაც ქართულ გვერდებს რომ ნახევარი like-ები რო დააკრა. 600,000 იყო და 300,000-ზე ჩამოვიდა. ეგაც იგივე პრინციპი იყო, ანუ ითხოვდა შენ რაღაცა აპლიკაციის გზით, სიტყვაზე თამაშობდი და იმ თამაშის აპლიკაციაში იდო ესეთი წვდომა შენი გრუპებში ჩაყრაზე ან რაღაცას. და მოკლედ
ანუ შენ მაგივრად რომ პოსტავს ხოლმე სადღაც. ანუ access tokens დაიჭრევ შენ საიდანაც ელოულს აწვევი, მაგრამ მე ეს ვირუსები უფრო და უფრო გართულდა. და ეხა ისეთებია რომ რაღაც ლინკს რო დააწვევი, უცებ ყველას რაღაცებს უგზავნის. ანუ რაღაცა მოკლედ ვირუსია, რაღაც ნავაროჩენი, რომელსაც Facebook-ი მე რო გაიგებს ესეთი ვირუსი გავცემ და იგონებს გზას როგორ დაბლოკოს ეს და ბლოკავს. მე რაღაცა ახალი მოხდება. და ასე შემდეგ. მოკლედ ეგეთია ჩვენი ცხოვრება. ორივე ერთად ვითარდებიან. ხო, ერთად ვითარდებიან. ეს რო იპოვის გზას, ეს ბლოკავს. მე ეს ახალ გზას იპოვის, ისევ ბლოკავს. ისევ ახალ გზას იპოვის, ბლოკავს და ასე შემდეგ რა. ანუ Facebook-ის რეგისტრაცია რო გინდა საიტზე ეგ თემაა. Facebook-ის რეგისტრაცია რო გინდა საიტზე, თუ შენ რეგისტრაციის შემდეგ ჭირდება იმ მოხმარებლის იმეილი, სახელი, გვარი და ფოტო და მეტი არაფერი, უბრალოდ აკეთებ იმ აპლიკაციას. იქიდან ის გაზრდებს app ID-ს და app secrets, მე შედიხარ Facebook-ის დოკუმენტაციაში, ნახულობ როგორ გააკეთო რეგისტრაცია, რომელიც ძალიან მარტივია და აკეთებ. და ფაქტობრივად შენ ატარებ მარტო მეილის რეგისტრაციას ეგრე გააკეთოს, ხო? მოკლედ Facebook-ის რეგისტრაცია. ეხლა ნახე. Facebook-ზე რაღაც იუზერი უნდა და Facebook-ზე უნდა იყოს დარეგისტრირებული ისე რომ და ცალკე გვერდი არ უნდა ქონდეს გაკეთებული. არა, გააჩნია რისი გაკეთება გინდა. თუ რეგისტრაცია გინდა, ცალკე გვერდი არ ჭირდება. ეხლა ნახე. Facebook-ის რეგისტრაცია რეალურად არის მხოლოდ იმეილის კონფირმაციის შეცვლა Facebook-ით. ანუ ორი ვარიანტია. ეხლა ნახე, როგორ არის პროცესი SAVAS ვარიანტში. SAVAS ვარიანტი არის ესე. ვინაიდან რადგან SAVAS აქვს მობილური აპლიკაციები, SAVAS ესაჭიროება მომხმარებლის იმეილი და პაროლი. ყველა ვარიანტში. ხო, იმიტომ რომ ერთია რომ ტიპის დალოგინდეს Facebook-ით საიტიდან, მაგრამ მეორეა რომ Facebook-ით რახან ვერ ადრე ვერ ლოგინდებოდა ტელეფონიდან, ამიტომ Facebook, ანუ ამიტომ მომხმარებელს აუცილებლად უნდა ქონოდა პაროლიც. ხო? რომ მობილურიდან დალოგინებულიყო. ეხლა ნახე, თქვათ ავაწყეთ ისეთი საიტი, რომელსაც არ აქვს აპლიკაცია და უბრალოდ გვინდა რომ ტიპი უბრალოდ ძალიან მარტივად ყველანაირი ზედმეტი ინფორმაციის შეყვანის გარეშე ვალოგინოთ საიტზე. მაშინ რა ხდება? მაშინ ეხლა მე ეს რა სცენარიც აღწერე რომ პაროლი სჭირდება, ეს საერთოდ არ სჭირდება. ანუ წარმოვიდგინეთ რომ მომხმარებლის ბაზაში საერთოდ არ იქნება პაროლი. ცხრილში სვეტი. და რა შვება? ტიპი რომ აკლიკავს Facebook-ით ლოგინს, ну, შენ აქ კოდი გიწერია რომ ეს აგზავნის request-ს ამ ტიპის პროფილზე, იქიდან ითხოვს რაღაცებს, დარწმუნდება რომ ნამდვილად ის ტიპია და თავის მონაცემთა ბაზაში წერს რას. ანუ ამ ტიპის Facebook ID-ს, ხო იცი რა Facebook ID. რაღაც ძველი რიცხვი არის. ოღონდ მე ნახე რა ქნეს შეცვალეს და ყველა აპლიკაციაში ერთ user-ს აქვს განსხვავებული Facebook ID. ანუ საბაზარ ლოგინდება იქ სხვანაირი Facebook ID-ა, იქით რო ლოგინდება იქ სხვანაირი Facebook ID-ა. ვაფშე მთლიანად თუ რაღაცას გიდავს წინ. მე მგონი ვაფშე თვლიან სულ ზუსტად. ეგ არ არის Facebook ID. ანუ რაღაც Facebook ID არის რიცხვების ის, ხო. მაგის ადგილას შეიძლება შეწერო ID და იგივე პროფესიონალური. ხო. ეხლა ნახე. ანუ ტიპი, ანუ შენ როცა Facebook-ით ლოგინდები, ჯერ ეს ამოწმებს jQuery-დან ეს ტიპი Facebook-ში საერთოდ დალოგინებულია თუ არა. აი რო შეხვიდე დოკუმენტაციაში ძალიან მარტივად მიხვდებით, რომ jQuery-ის კოდია, მეტი არაფერი. სადაც გეუბნება სად რა უნდა ჩასვა. ანუ ტიპი ამოწმებს დალოგინებულია თუ არა და თუ დალოგინებულია через იმ აპლიკაციის მეშვეობით, რომელიც შენ უკვე გააკეთე. Facebook-ზე ითხოვს იმ ტიპის email-ს და რაც email-ი არის, სახელი გვარი და სურათი. და მე მგონი კიდე date of birth-იც public-ი აღარ მახსოვს. მოკლედ ამ სამ რაღაცას ითხოვს. Facebook-ი ამ რაღაცებს აძლევს და შენ რა ადგები ამ სამ რაშორი, ამ სამ რაღაცას შენ წერ შენ მონაცემთა ბაზაში. სურათის ლინკს გააკეთებ, ხო? სურათის მე მგონი ლინკს გაძლევს, ზუსტად აღარ მახსოვს, მე მგონი ლინკს გაძლევს. და შენ ამ ინფორმაციას ჭერ შენ მონაცემთა ბაზაში. ოღონდ უკვე შენ კონფირმირებულ მონაცემთა ბაზაში. ხო, იმიტომ რომ შენ ის იმეილი Facebook-ზე იმას ვერ იქნება შეყვანილი თუ ნაღდი არ არის. მოკლედ შენ ამ კონფირმაციის steps მაზალ. ანუ შენ მოხმარებელს უმარტივებს ცხოვრებას, იქ მეილზე შესვლა, ლინკზე დაკლიკება აღარ უნდა. იმიტომ რომ Facebook-ი თუ გავლის კონფირმაციას, Facebook-ი უკვე ავტორიზირებული რაღაცაა შენთვის, ხო? უკვე რაღაცა წონა აქვს, როგორც მეილის კონფირმაციას ქონდა. მეილის კონფირმაციას რატო აკეთებინები? რომ დარწმუნებული ყავი ნაღდი მეილი ჩაწერა თუ არა. Facebook-იც იგივე ტიპი არის, ანუ შენ რო Facebook-ი გაძლევს მეილს და იმ ტიპს უკვე ამ მეილს Facebook-ზე აქვს გავლილი რეგისტრაცია, შენ დარწმუნებული ხარ, რომ ეს Facebook-ის მოხმარებები ნამდვილად არსებობს და მეილიც ნამდვილად არსებობს. მას დავუშვათ მე ვიცი ჩემი მეგობრის მეილი, რომელიც დარეგისტრირებული ამ სახელით Facebook-ზე და ეგ მეილი გამოიყენა ის საფაზე Facebook-ის ავტორიზაციისას. შენ Facebook-ზე უნდა იყო დალოგინებული. ხო.
შენ Facebook-ზე დალოგინებული არ ხარ იმ კონკრეტულ მომენტში იგივე ბრაუზერში, მაშინ კი, ანუ Facebook-ზე თუ არ ხარ დალოგინებული, Facebook-ით ლოგინის დროს თუ ხარ შემქმნელი, გიგდებს რომ ჯერ Facebook-ით დალოგინდი, რომ შენი ინფორმაცია ავიდო. ანუ მნიშვნელოვანი რა არის, მოკლედ, ბევრს ძალიან ეს ეშლება. Facebook-ი არ გაძლევს იმ მომხმარებლის პაროლს და არც არასდროს არ მოგცემს. ანუ Facebook-ი გაძლევს მარტო email-ს, იმ ტიპის ID-ით შეგიძლია მოითხოვო და შენ ამ ყველაფერს იმახსოვრებ შენ მონაცემთა ბაზაში. Facebook-ის ლოგინი იდეაში არის Facebook-ით ლოგინი. Facebook-ით რეგისტრაცია არ არსებობს. ეხლა გეტყვი რატო? Facebook-ით როცა ლოგინდები რაიმე ვებგვერდზე, ხო? შენ უბრალოდ უნდა გადაამოწმო, რომ იმ ტიპის ID და მეილი რომ მოგცა, ხო? ესეთი ინფორმაცია შენ მონაცემთა ბაზაში წერია თუ არა? თუ არ წერია, მაშინ შეგვიძლია ამას დაარქვა რეგისტრაცია, მაგრამ მომხმარებლისთვის აბსოლუტურად ერთი და იგივე პროცესია. იმისთვის Facebook-ით ლოგინი და Facebook-ით რეგისტრაცია ერთმანეთს არ განსხვავდება. აღარ აკეთებ, ხო? ანუ ესე იგი, თუ შენ ტიპს Facebook-ით ალოგინებ და იმ ტიპის მონაცემები მიიღებ, შენ ჯერ პირველ რიგში უნდა შეამოწმო ამ ტიპის მონაცემები მონაცემთა წრეში გიწერია თუ არა. თუ გიწერია, მაშინ უბრალოდ სესია უნდა გავხსნა. თუ არ გიწერია, უნდა ჩაწერო და მე უნდა გავხსნა სესია. ანუ მომხმარებლისთვის არ განსხვავდება ანუ პროცესუალურად ის არის, რა ქვია, რეგისტრაცია თუ ლოგინი. მომხმარებელი ერთ და იგივე რაღაცებს აკეთებს. უბრალოდ ეს შენთვის არის განსხვავებული ტექნიკურ ნაწილში. ამიტომ რომ Facebook-ით რეგისტრაცია თუ ლოგინი, ამიტომ რომ Facebook registration in your web page როცა შეჭო ამოგიდებს Facebook login-ს, ანუ იმათვის ტერმინი არის login. არ არსებობს იმათვის ტერმინი Facebook registration, ეგეთი რაღაცა არ არსებობს. და მეორე მესამეთვის რა პროცესი ხდება, ანუ იგივე, ანუ ითხოვს ინფორმაციას, ამას ამოწმებ მონაცემთა ბაზაში თუ გიწერია, ესე იგი, ესეთი იუზერი უკვე შენთან რეგისტრირებულია და უბრალოდ სესიას გავხსნი. თუ არ არის რეგისტრირებული, ესე იგი პირველად ლოგინდება და ესე იგი რეგისტრაცია უნდა გააკეთო. ჩაწერ და მერე გავხსნი სესიას. ეგ არის და ეგ. შენ ბაზაში როცა არის დარეგისტრირებული რა? ხო. ბაზაში და ამ მაშინ პარალელურად უნდა იყოს კიდე Facebook-ზე დალოგინებული, ხო? შენ როგორ? ანუ სიტუაცია მე არა ვარ Facebook-ზე დალოგინებული, მაგრამ შენ ბაზაში წერი ვარ. როგორც Facebook-ით გაქვს რეგისტრაცია გავლილი? ხო. ნახე, როცა შენ იმ ბრაუზერით არ ხარ Facebook-ში დალოგინებული და გინდა რომ სადმე დალოგინდე Facebook-ით, აუცილებლად Facebook-შიც უნდა დალოგინდე. მაგის ავტორიზაცია პროექტში. აი, მე თუ გინდა. როგორ? აი, ნახე როგორ არის, ხო გინახავთ Facebook-ით როგორ ლოგინდებით. აი, მაგალითად, ეხა ამას მე დავაპაუზე. აი, შევადო ნახავ. რაღაც კატეგორია აქვს ძალიანსა. კაი, კატეგორია მიიღო, მაშინ შევთან ვარ. კაი. აქვე რა ვქნა? შენ. ეგ აპია. აი მაგაში. კაი, რომელი ის გვაქვს? ინფო არის და იქა სტუდენტები და მეგონი teacher-თან კავშირიც არის, აი ნახე, student teacher და teacher. ეს? არა, ეს ახალი რა გავაკეთო? მაშინ ამასაც ახალს გავაკეთე. ანუ ერთი ცხრილი გვაქვს ახლა იუზერების და გვაქვს username, email და password და ერთი დავამატოთ იუზერების კატეგორიისთვის და გავაკეთოთ ცალკე სტუდენტები და ცალკე ლექტორები. ანუ ამისთვის ახლა შეგვიძლია რომ ორნაირად გავაკეთოთ. ერთი თუ ვიცით უეჭველი რომ
კონკრეტული ადამიანი ან მხოლოდ სტუდენტია და ან მხოლოდ ლექტორია, მაშინ აქვე შეგვიძლია გავუწეროთ, თქვათ, user კატეგორიის ID, მაგრამ იდეაში, თქვათ, ჯეოლოგიის შემთხვევაში ავიღოთ, შეიძლება ადამიანი ასწავლიდეს ერთ კურსზე, მაგრამ სტუდენტი იყოს მეორე კურსზე. ამიტომ გავაკეთოთ ერთი ცალკე ცხრილი გავაკეთოთ კატეგორიებისთვის და კატეგორია იქნება ორი ცალი, სტუდენტი და ლექტორი. და მეორე ცხრილი გავაკეთოთ კიდე ამათი მაკავშირებელი, ანუ user კატეგორიის და სტუდენტებს, user-ებს შორის იქნება ბევრი-ბევრთან კავშირი. იმიტომ რომ შეიძლება კონკრეტული ადამიანი იყოს ლექტორიც და სტუდენტიც და ლექტორი ბევრი იქნება და სტუდენტიც ბევრი იქნება. ამიტომ ეგეთი კავშირი გვჭირდება. ანუ აქ წამოვიღებთ მაკავშირებელში user ID-ს წამოვიღებთ და user კატეგორია ID-საც წამოვიღებთ. და აქაც დავამატოთ. user ID აქ წამოვიღოთ და user კატეგორიის ID აქ. ხანდახან არის ხოლმე რომ ის მაუსი მასაკია მისატანებს და ის რაღაცა კომენტარი ხდება. მაშინ თორში მაუსი ეს რაღაცა? ხო. ეს რა მნიშვნელობა აქვს აღგინდა იქნებს? ანუ ამას არ აქვს მნიშვნელობა. შენ როგორც გინდა. ვიზუალურად ახლა მაგათად თუ user ID-სთან არის, ესე შეგვიძლია კამოსთან მიიტანო, რომ უფრო ამაზად. შენზე არის დამოკიდებული როგორც გინდა ესე გააკეთო. და ბარე მოდი ჩანაწერებიც გავაკეთოთ, ანუ user-ი მე მგონი რამდენიმე უკვე ყავს. ხო. ბევრი უკვე ყოლია. და ან რამდენიმე ტიპი ჩავწეროთ რა, მაგალითად, ერთი ალექსი ჩავწეროთ. დაჰეშილი არ გვაქვს და ეს არ გჭირდება ჯერჯერობით. ერთი თქვათ სალომე ჩავწეროთ. და სანდრო ჩავწეროთ კიდე ლექტორიც. ეხა ანუ ლუკა, ანუ ორი ცალი ლუკა, მოდი ამას გადავარქვა. ანუ ლუკა კოტე და სალომე იქნებიან სტუდენტები, სანდრო და ალექსი იქნებიან ლექტორები და ერთი ტიპი გავაკეთოთ, რომელსაც ორივეს მივანიჭებთ, ანუ ლექტორიც იქნება და სტუდენტიც იქნება. და დავარქვათ გელა ხო ყავს? კაი. ვიცით რომ გელა არის თან ლექტორი და თან სტუდენტი. თანსლავი. ეხა user კატეგორიის ცხრილი შევავსოთ, ანუ user კატეგორიაში გვექნება ორი ცალი კატეგორია, პირველი იქნება ლექტორი და მეორე იქნება სტუდენტი. და ბოლოს მაკავშირებელი ცხრილი შევავსოთ. так. მოკლედ პირველი, მეორე, მეოთხე და მეექვსე არიან სტუდენტები. და მესამე, მეხუთე და მეექვსე ლექტორები. მოკლედ ეს არის ჩვენი ბაზა. ეხლა აქ მოდელებში იმით ვაკეთებენ თითი ფრეიმვორკით. დავამატებ ბაზას.
წინაზე მაწვალა და ახლა იმედია კაი, ნუ არა უშავს ნახოთ იქნება. იდეაში ახლა ბაზასთან ისინი აღარ გვექნება დიდად ბაზის მხრივ რაღაც აქედან ცვლილებები არ გვექნება, ამიტომ იმედია რომ არ გაგვაწვალებს. არა, ინახე ამ ადგილას მარჯვენა კლიკი უნდა და update. მე entity-ში. იქ, ანუ იქ მაშინ link to SQL-ში აქ ხო გაქვს table-ები, ანუ ეს უნდა გაასუფთავო და იქიდან ახლიდან drag and drop-ით უნდა გადმოიტანო. კაი, using პირველი მაშინ ვიდეოში ნათქვამი რომ ანუ განსხვავებული მოგონა სამოგების და შეტანის ბაზაში ბაზიდან სამოგების ის განსხვავდება თავიდან როცა ქმნი ტიპს სად? ანუ აქ რო connection-ს აკეთებ? არა, აი ეს ფრეიმვორკს თავიდან ხო, აი აქედან რო აკეთებ. დიდი სხვაობა არ არის. ან თითქმის იგივე არის. ნუ next-ებიდან ისა localhost-თან რაღაცა იმას SQL-ის იმას server-ის მისამართს ჩაწერ და მე ბაზა თავისით ვანიშნე. უბრალოდ link to SQL-ში გაქვს რომ ჯერ აქ ამატებ რაღაცა მოდელს და მე შედიხარ server explorer-ში და აი აქედან აკეთებ connections და ანუ entity framework-ში პირდაპირ აქედან ანუ ჩვენთან ერთი ნაბიჯი და იქ ორი ნაბიჯია. დანარჩენი ერთი და იგივე ყველაფერი. და აქ შემოვიტან იმას. ბაზა რო დავინახოთ. ეს რასაც გინდათ ამას იმას დაარქვეთ. ალექსი ამის გარეშე არქვევს და მე ამით ვარ მიჩვეული, თქვენ როგორც გინდათ ისე დაარქვით. კაი, ახლა მთავარი განსხვავება რაც არის partial views და არა partial views შორის არის, რომ partial views დახმარებით ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაცა, ანუ ვებგვერდზე რაღაცა კონკრეტული ადგილის კონტენტი ვცვალოთ გვერდის არაფრიშების გარეშე. და ეს გამოგვადგება თუ არის, თქვათ, აი ფილტრები და რაღაცები რო არის ხოლმე რაღაც დიდი ფილტრი, რომ რაღაცას ეძებ მაგალითად. არ ვიცი, აი news-ების საიტზე ხარ და news ეძებ და გინდა რომ იყოს რაღაც კონკრეტული კატეგორიის, ან კატეგორიების რაღაც კონკრეტულ დროის მონაკვეთში გამოქვეყნებული, ამ ავტორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამ დროს, როცა ამ ყველაფერს აირჩევ, რაღაც კონკრეტული ადგილი არის ხოლმე, რომელიც refresh-დება, ასე თქვა და იმ ადგილზე ეს კონტენტი იცვლება გვერდის არაფრიშების გარეშე, რაც ძალიან კაია, იმიტომ რომ უკვე რაც გაქვს არჩეული, თქვა იმას აღარ გაგინულებს და თან ვიზუალურადაც ბევრად უკეთესია მთელი გვერდის ტრიალს ერთი რაღაც კონკრეტული ადგილმა რო იტრიალოს. და ეს ყველაფერი კეთდება Ajax-ით. ეხლა ანუ თქვა ერთი ვარიანტი გვაქვს ის, რომ ანუ თუ გვინდა რომ აი მაგალითად ეხლა გავაკეთოთ user-ების ლისტი. და წამოვიღოთ ყველა user-ი, რომელიც გვაქვს ჩვენ ცხრილში. ხელით ხო არა ვაწვდით. ეს რატომ იწითლებს? ვნახოთ. ანუ ახლა აქ არის ყველა user-ი, ახლა edits, details და deletes წავშლი, იმიტომ რომ არ დაგჭირდება. და ასევე არც ეს დაგჭირდება create new. კაი, ახლა თქვათ, ანუ ახლა ხედავთ, რომ არის გამოტანილი ყველა user-ი.
იქნება ეს ლექტორი, იქნება სტუდენტი თუ ვინც იქნება. ეხლა ვთქვათ, მე მინდა რომ აქ გქონდეს რაღაცა სამი ცალი ღილაკი, ერთ ღილაკს ერქვას ყველა, რაც ნიშნავს რომ დავაჭერ წამოიღებს როგორც ლექტორს, ასევე სტუდენტს, მეორე ღილაკს ერქვას სტუდენტი და მესამე ღილაკს ერქვას ლექტორი. ეხლა რაც აქამდე ვიცით, მაგცოდნით როგორ შეიძლება ამის გაკეთება. ნახეთ, სამ ღილაკს ავაგდებ ეხლა აქ. მოდი იყოს action link-ი, 3 action link-ი. ერთს ერქმევა ყველა, რაც ნიშნავს იმას, რომ დავაჭერ ყველას წამომიღებს, მეორეს ერქმევა სტუდენტები და მესამეს ერქმევა ლექტორები. და აი რა უნდა გავუწერო, რომ ამან იმუშაოს? გვერდი უნდა დავარეფრეშოთ. სავარაუდოდ მე ვიზავდი აქ გავატანდი რაღაცა იმას. ხო, ვთქვათ, მოდი ID დავარქვათ, იმიტომ რომ რუთში არ მოგვიწევს რაღაცების გაკეთება და ეს ID იქნება ჩვენი კატეგორიის ID. და აქეთ გავუწერ action link-ებს ესეთ რაღაცას. ესე წერთ ხოლმე URL action-ით? არა, ატეგებს ხო, მაშინ ეს დავწეროთ. ეს იგივე იმას აგენიერებს, ანუ HTML helper-ით არის, URL action-ს აკეთებ, ჯერ წერ მეთოდის სახელს, ამ შემთხვევაში ინდექსია, მეორე პარამეტრად გადაეცემა კონტროლერის სახელი, თუმცა ახლა რადგან home controller-ში ვართ, ახლაც და მეთოდის home controller-ში არის, შეგვიძლია არაფერი არ გადავცეთ. და მესამე შეგვიძლია გავატანოთ პარამეტრები აი ასე. new შეგვიძლია გავუწეროთ და აქ იქნება პარამეტრის სახელი, მაგალითად ID და შემდეგ სიტყვაზე 0, მაგალითად. ეხლა მოდი ამას არაფერს არ დავეჭერ, იმიტომ რომ ანდა იყოს ხო, კაი. ID იყოს 0. და აქაც იგივეს გავაკეთე. ეხლა იქიდან გამომდინარე, რომ ყველას არ აქვს არანაირი ID, ჩვენ არ შეგვიძლია რაღაც ID გავატანოთ და ყველა გამომიტანოს, ამიტომ ავიღოთ 0-იანი და გვეცოდინება, რომ თუ 0 ID შემოვიდა, მაშინ უეჭველი ყველა უნდა წამოიღოს. Students ქონდა თუ არ ვცდები. ხო, 2 და students 2 გავატანოთ და ლექტორს გავატანოთ 1-იანი. და აქაც გავუწეროთ, მოდი თავიდან დეფაულტად 0-იანი გავატანოთ, იმიტომ რომ პროექტი რო გაიშვება, რაღაცა უეჭველი გადატანილი უნდა გქონდეს. და აქ დავაწეროთ ესეთი რაღაცა. ანუ ისეთი იუზერები წამომიღოს, სადაც აქ მეგონი x-ებს წერთ ხოლმე თქვენ და ხო. სადაც ნახეთ ეს გადასვლებით მეგონი არ გაგიბრეთ, ხო? ანუ ნახეთ მე შემიძლია შევიდე იუზერების table-ში და იუზერების table-დან გადავიდე სხვა table-ში, მაგალითად user კატეგორიების table-ში. ანუ ეს სათითაოდან for each-ით გადაყვება იუზერებს და ყველა იუზერიდან შემდეგ გადავა user კატეგორიის ცხრილში, სადაც იუზერების ID-ია ჩასმული და მე შემიძლია უთხრა, რომ წამომიღე ნებისმიერი იუზერი, რომლის user კატეგორიაც ეს n-ი ნიშნავს ნებისმიერს, ანუ გადაყვება და მოძებნის, რომლის კატეგორიაც არის აი ეს უდრის იმ ID-ს, რომელსაც გადავაწოდებ და ლისტად გადავიღებ. აქ დამჭირდა სხვა რაღაცის შემოტანო, ანუ აქ კი მაქვს, მაგრამ მაგ შემთხვევაში user კატეგორიაში ID კონტროლი არ გვაქვს და თუ დეფაულტად რო შევუვდა მაგ აქ დავწერ მაშინ an ID უდრის 0-ს. ანუ ნახე, ანუ შემოვა იუზერებში, იუზერებიდან გადავა user კატეგორიის ცხრილში, რომელიც არის აი ეს ტიპი და აქ მოძებნის ნებისმიერ ჩანაწერს, რომლის user კატეგორია ID არის ის ID, რომელიც გადმოვაწოდე. ეს შეიძლება იყოს 1, ეს შეიძლება იყოს 2, ან შეიძლება იყოს 0 საერთოდ. თუ 0 არის, მაშინ აი ამას საერთოდ დაანებებს თავს, აი წარმოგიდგენ რომ ეს საერთოდ არ არსებობს და შეხედავს მხოლოდ ამას, რომ ID უდრის 0-ს და ამის შედეგად წამოიღოს მხოლოდ იუზერებს. ანუ მთლიანად ეს ყველაფერი ჩათვალე, რომ აღარ მიწერია იმ შემთხვევაში თუ 0-იანი შემოვა.
ყველას წამოიღოს, იმიტომ რომ 0-იანს ვერ იპოვის. და აქედან შეგვიძლია ვთქვათ ეს 0-იანი შეგვიძლია საერთოდ გავაკროთ. ვაფშე ეს ყველა შეგვიძლია რომ გავაკროთ. და თუ 0-იანს გადავაწოდებ, ისაც მეცადინება რომ ხო, მე რაღაც ისე დაგვიდება რომ ყველაზე მაშინ დავჭერდეს. ხო, აი როგორც მე თუ გინდა ესე ვქნა, ანუ მაგას ახლა დიდად მნიშვნელობა არ აქვს რა. ეხლა გავტესტოთ რამდენი რუშავს. ანუ თავიდან წესით უნდა გამოიტანოს ყველა ტიპი გამოიტანა სტუდენტებს რომ დავაჭერ გვერდი და რეფრეშ და ძალიან ჩქარა და დამიტოვა მარტო სტუდენტები და ლექტორებს რომ დავაჭერ ძალიან სწრაფად და დამიტოვა ლექტორები. ოღონდ ეს ცუდი ისე რომ თქვა ლინკში მიჩანს და ასევე დიდი მონაცემი რო არის მთელი გვერდი და რეფრეშდება და ეგ არ მოწევს. ეხლა გავაკეთოთ partial view-ი ეს ყველაფერი. ანუ ეს აღარ დაგჭირდება. ესეც აღარ დაგჭირდება. ალექსი დაწავოს მომიგიანო. ვაი, არა. აი არის მიხვედრაზე და რა უნდა შენით. ესაც აღარ არა, დაგჭირდება. ეხლა ანუ უფრო მარკეტინგის ზუსტად. აბა ესეთი რაღაც ვაფშე არ გეთები. ხო. ჩაჭერე ხალხს. კაი, ანუ ეხლა ანუ ტენშენი როგორც არ შეიძლება იქნება ხოლმე რამაინტერესებს რაღაც შემთხვევაში კი როცა კატეგორია ID გაქვს 3-ზე მეტი რა, ამ შემთხვევაში ხო ანუ ეხლა ეს პარამეტრი გადაცემული რომელიც საერთიანდი ორივეს რა სტუდენტებს და ლექტორებს. როცა ანუ რამოდენი გაქვს 5 კატეგორია და გინდა გაერთიანო მესამე და მეოცე სიტყვაზე. როგორც ორი პარამეტრი უნდა გადაცეთ რომ ან როგორ გადაცემი. აი ეგეთ შემთხვევა არ მქონია მაგრამ აი ძირითადად ეგ შემთხვევა არის ხოლმე checkbox-ებზე, ანუ სიტყვა როცა ფილტრი გაქვს ბევრი ობიექტი და ორი checkbox-ი გინდა რომ მონიშნო რა. მაგ შემთხვევაში უბრალოდ ანუ ორი checkbox-ი მონიშნო, ანუ რამდენი checkbox-იც არის მონიშნული, იმის ID-ს გადააყო, რამდენი შეიძლება. ან ლისტი გადააყო. ეგ როგორ იქნება, იცი? მონიშნული checkbox-ების არა, ID. ეგ იქნება ესე რომ ანუ ხა 3 ასარჩევი ხო არის 3 ფილტრი. ერთს რო აარჩევ, რაღაც ფუნქცია გამოიძახება, ეს ფუნქცია შეამოწმებს 3-ს. და 3-ვეს გავუშვებს. ანუ 3 პარამეტრს გადასცემს რა. თუ მარტო ერთი მაქვს არჩეულ და დანარჩენი ორი დეფაულტად არის, თქვათ, ყველა არის გამოტანილი, ის ორი ყველა წავა და ის ერთი წავა კონკრეტულად ის. ანუ ეგ ცოტა ის არის. ანუ ნებისმიერ ფილტრი როგორ ბევრი ნებისმიერ ცვლილებაში ფუნქცია რო არის, ის ფუნქცია ყველას ამოწმებს. და მე ყველას ინფორმაცია მაქვს. თუ არ მაქვს არჩეული, მაშინ ყველა მოაქვს. აუ ის სინალექციაზე რო ვაჯობს იმას ვაკეთებ ის რო ვაპდეიტებ რა. ID ხო ხონდა ან ვიდეო როგორ ვიგროვდა რა. ვაცავშალე მესამე მეორე და მეხუთე აი ის რა არის? ხო ის ID-ი და update ის ფერი არა, ID-ები არც ანუ ID-ები ის იყო რა ბაზაში ეწერა. ანუ მესამეში კი მაგას პროცესში შენთან აქ მესამე წავშევიდიო, მესამე იშლებოდა და მართლა ხდებოდა ის რეალური ID იყო. შენ გადანომრებს გულს, ხო, მაშინ გადანომრა ხელით უნდა დააბლოკო. ჯიქველი. მიხდები? ანუ ის ID-ები რეალური იყო, მაგრამ აი ვიცი რომ რეალური იყო, პროსტა რომ ეგ გადანომროს თემას რო გადანომრებს გულს და მაშინ ხელით მომიწოდა დააბლოკო. ანუ ერთი ფორციკის ტრიგა დაჭირდა და გადაყალიბდა პირველ ტიპიებს და ერთით გავიდა, ანუ წარმატებული. ანუ აი ხო არ მეუბნება. არა, ხო ეგ და მიჯობოდა. აუ ეს არ მომწონს რატო იმაშვება მოიცოდა რატო ასოს ბოლოში აუ ვიცი რას ვიზავა მოიცოდა ხარი მაგას მარჯინ ტოპი აუ ეხა უზმეტყვი რა უცებ რა კიდევ თეილის მიგეცა მარჯინ ტოპი თეილის იმაში გავუშვებ ბარემ ერთიანად რაღაც ანუ ის გითქვია ხო არის ფილტრაციის პროგრამა არა ეგ ჯერა ეგ მერე ხო აუ მარჯინ ტოპს მივცემ რაღაცას რა სწორედ ძალიან მახინჯა საშა გავჭა დღეის გარეშე 6 ლექცია და რამე ხო არ გინდათ ისეთი რაც გინდათ რომ გავიაროთ ან გინდათ რომ გავაკეთოთ ან გავიაროთ იდეაში ერთი არაფერი არ არის რაც გინდათ რომ გავიაროთ რამე ხო არ გინდათ რომ გავაკეთოთ ხო სიგნალები გავარჩიოთ რა გავარჩიოთ მაშინ შეიძლება გავარჩიოთ და მე თან მე წინდა სიგნალები მოასწრებ მე სანახო მაგრამ რა თქმა უნდა გავარჩიოთ ეგ რა არის ო
გაარჩიო, მეც უნდა დავჭერ და გავარჩიო და რა ვიცი. ხოლმე ზახსნილი კარტონა. გარჩეო. სამში გამოყვე ხოლმე და ყავი თუ კონტენტი. ხო ჯობს ერთმანეთს და ამ შემთხვევაში შემოშა. გაჩინდება რო. ვაფშე უნდა ერთად გავარჩიო. კი, არა, არა, ერთად რო გავარჩიო და ძალიან გულდოს წაიღოს, ყველამ რო ვარჩიო და მე ერთმანეთს გავუზიაროთ, ვინც რა გავუვიო. ისა, ხალხო. გასტროცა. Unobstructive Ajax-ი უნდა დავამატო. რა? Unobstructive Ajax-ი. ჰა. ისა ვერ მუშაობს. აი ეს არის რა, არა აქვს ამას. ისა ვიღებთ. მოკლედ უნდა დავამატო ეს ტიპი რა. JSON. აი ეს ტიპი უნდა დავამატო. შაბლონს ვიღებს. ხო, რა იმან იმუშაოს, თორე ესე არ მუშაობს. რა მე რასაც ვწერ იმას. და დეკომპილაცია. და ვიზუალის პლაგინი იყენებენ კაჟე ვითვალაზებს მიმართულებით, მაგრამ მე მე ვერ ვიშვის. ანუ ინტელიგენს სისტემაზე ახალ რეფერენსს ვიკეთებს, ანუ კოდსაც ვისწორებს, ჩილებს და პუნქტუაციას. ისე საკეთებს ეს. მე რაღაცა სტილს შევდივარ და ტრანზაქციას წავშალ. კაი, მოგეთ ხალხო. აქედან ან პროექტზე მარჯვენა კლიკი და manage new get package-ებიდან დავამატე unobstructive Ajax-ი, უბრალოდ Ajax-ი და პირველივე ამოაგდებს და არის სკრიპტებში და layout-ში jQuery-ის შემდეგ ჩავაგდებ აი ამ ტიპს. unobstructive Ajax. ეს მინდა რომ ის დაინახოს, აი ეს რო არ მაქვს არ ხედავს და ხო, აქ თვითონ ჩაყარა. კაი, ახლა ანუ რა შვებით? ჯერ პირველ რიგში უნდა დავამატოთ partial view. Partial view იქნება ესეთი ტიპი. აი ახლა ამ tables რასაც ხედავთ, აი წარმოვიდგინოთ, რომ აი აქ გვაქვს ძალიან ბევრი კომპონენტი, რომელიც ახლა არ გვაქვს, მაგრამ თქვათ გვაქვს და გვინდა რომ აი მხოლოდ ეს table-ი დარეფრეშდეს, ან მხოლოდ ეს ადგილი დარეფრეშდეს, როცა რაღაცას გავაკეთებ გვერდზე და მთელი page-ი არ დარეფრეშდეს. ამისთვის რაღაცა მე შემიძლია რომ რაღაც კონკრეტული ვიზუალი, მაგათაც ამ შემთხვევაში table tag-ი გავიტანო ცალკე partial view-д. ეს კეთდება ესე, shared საქაღალდაში უნდა ჩავარდეს აუცილებლად, მარჯვენა კლიკს ვაკეთებთ და ვამატებთ views. ამ views ვეტყვი რომ create as partial view, რაც იმას ნიშნავს, რომ partial view-д შემიქმნის და ეცოდინება რომ ეს ნამდვილად partial-ია და როგორც წესი, როგორც layout-ს ქვია ხოლმე ქვემოთ ტირე და შემდეგ სახელი, ისე ერთმევა ხოლმე ამასაც და შეგვიძლია სიმარტივებისთვის ესე partial-ი დავარქვით. და დავამატოთ. ამ partial view-ში ხდება ზუსტად იგივე, რაც ხდება აი აქ. ანუ პირველ რიგში გვინდა ეს მოდელი რო განვსაზღვროთ ამ partial views და ასევე ზუსტად ის ტაგი უნდა გადმოვიტანოთ, რაც გვინდა რომ დარეფრეშდეს. ჩვენ შემთხვევაში გვინდა რომ დარეფრეშდეს table-ი, ამიტომ ამ tables დავაკოპირებ და ჩავსვამ აი აქ. ანუ ამ partial view მიცის რომ იღებს ჩემი ბაზიდან user tables და ამ user table-დან სტანდარტულად როგორც იქ მიწერია რომ გადაყვება for each და წამოიღებს usernames, emails და passwords, ისე მიწერია ზუსტად აქაც. მეტი ამ partial views არაფერი არ აქვს. და აქ გვინდა დავწეროთ რამდენიმე ვარიანტი იმისთვის რომ სხვადასხვა ტიპის partial view ჩატვირთოს. ერთი ეს გვინდა რომ ყველა user-ი ჩატვირთოს, როცა დავაჭერ რაღაც კონკრეტულ ღილაკს, მეორე რომ ხოლმე სტუდენტები ჩატვირთოს და მესამე რომ ხოლმე ლექტორები ჩატვირთოს. როგორ? იცი რა არის? შემიძლია ერთი დავწერო და სხვადასხვა რაღაცები გადავცე, მაგრამ ბარემ დავწეროთ ესე და იმ სხვადასხვა რაღაცების გადაცემას მე იქ select-ებში გავაკეთე. ანუ ეს იწერება partial view result ტიპი არსებობს ესეთი და თქვათ დავარქვათ get all users, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა users წამოიღებს. ამას დასაბრუნებელი აქვს ასევე partial view result-ი. Partial view results გადაეცემა ორი პარამეტრი. პირველი გადაეცემა ჩემი partial view სახელი, ამ შემთხვევაში აი ამ ტიპის სახელი. partial და მეორე შემთხვევაში გადაეცემა უკვე ის, რასაც ვატან. პირველ შემთხვევაში გავატან ყველა users, ამას დავაკოპირებ და აქ გავატან user-ებს. რა უნდა ეხა ამას? რა უნდა? აიცა? აჰა, ეს უნდა დავაწყო.
და დანარჩენებსაც დავაკოპირებ, ანუ აქ იქნება თქვათ get students-ი და წამოვიღებ ისეთ ტიპს, რომლის user კატეგორიის ცხრილში ნებისმიერი ტიპის user კატეგორია ID უდრის ორს ხო? ორს და იქ ერთს. და ამას დავარქვათ get lecturers. ანუ აქ მხარეს დამთავრდა, ეს არის სულ რის გაკეთებაც გვინდოდა. და მეორე მხარეს აქეთ უკვე აი ამ ადგილას ისევ სამი ღილაკი დავაგდოთ, როგორც წინაზე დავაგდოთ. ოღონდ დავაგდოთ helper-ებით. helper-ებით ვარდება ეს შემდეგნაირად. აი ესეთი ტიპი გვაქვს. Ajax action link-ი, რომელიც მე შევიდეთ ინსპექტორში, ნახავთ, რომ ჩვეულებრივ კლასის ლინკს აგენერებს. ანუ პირველ Ajax-ი წესასწავლი რო დავამოთ ის მაგეთთან რა software-ი ბიზნესელი. სწორედ მაგის გამოარი, რომ HTML helper-ი კი არ არის, Ajax helper-ი. უკაცრავად. ანუ Ajax action-ი მაგით გამოვიდა. და ცოტა სხვანაირად მუშაობს ვიდრე HTML. ხო. კაი, ანუ ამას გადაეცემა, პირველად გადაეცემა string link text-ი, ანუ links რაც უნდა ერქვას. მერე გადაეცემა ფუნქციის სახელი, რომელშიც უნდა შევიდეს, თქვათ პირველი იქნება ეს ფუნქცია. თუ მაქვს სხვა კონტროლერში ამის შემდეგ მესამე პარამეტრი იქნება კონტროლერის სახელი, ამ შემთხვევაში რადგან იგივეა, სხვა სახელს არ ვარქვევ და მერე გადაეცემა ესეთი ტიპი Ajax options-ი. და new Ajax option ტიპს გავაკეთებთ. ხო და ახლა უნდა შპარგაკაში ჩავხედო ამას რა გადაეცემა. ხო. ამას გადაეცემა, ანუ Ajax option კლასის ობიექტი არის HTTP მეთოდი გადაეცემა და HTTP მეთოდი მაქვს get-ი. მერე გადაეცემა insertion mode-ი და insertion mode-ი არის replace-ი, ანუ ამას მერე გეტყვით და გადაეცემა update target ID. დავწერ და გეტყვით რა არის. ანუ ახლა მოკლედ აქ რა მოხდა რა. ანუ ეს პირველი არის სახელი ლინკის, ეს მეორე არის მეთოდის სახელი, რომელშიც შევა, როცა ამ ლინკზე დავაჭერ და ამის მერე ხდება კიდე სამი ტიპი ემატება. HTTP მეთოდი, ну, რა თქმა უნდა, get-ია, იმიტომ რაღაცა ინფორმაციას ვიღებ, რაღაც ინფორმაცია მომაქვს. Update target ID-ში იწერება იმ კონტეინერის, ანუ იმ ტაგის ID, რომლის შიგნითაც უნდა დააპდეიტდეს ინფორმაცია. ამ შემთხვევაში ნახეთ, ჩვენ აქ გვაქვს div-ი, რომლის ID-ც არის users table-ი და ამ users table-ში მაქვს კიდე ჩემი table-ი. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი partial view არის ეს table-ი, იგივე რაც არის აქ. ამიტომ, როცა დავაჭერ ამ links, უნდა დარეფრეშდეს აი ამ div-ის შიგნით რაც არის ყველაფერი. ანუ ამ links რო დავაჭერ, თქვა სიტყვაზე ეს table წაიშლება და ამ table-ის მაგივრად ჩაჯდება უკვე ის ინფორმაცია, რაც partial view-ში მიწერია, ანუ ეს table. სული. ხო. ოღონდ სასწავლო refresh-ი ამით. ეხლა არანაირ მაგივრად გააკეთა Ajax-ით, რომ რეალურად refresh-ი არ ხდება, ანუ უბრალოდ Ajax-ის საშუალებით იმის გარდა რომ ჩვენ ხელი მენუალით ავწეროთ ისინი რა ქვია jQuery-ის კოდები, ანუ რაღაცა ერთ ნაწილში Ajax-ით მოაქვს ყავს replace უკეთებს სხვა იმას რა ქვია HTML-ის pages. როცა ამ ერთ ნაწილს სულის სხვა HTML-ით. ესე რეალურად სულ ხდება იმ page-ში და მე ანუ შესულ page-ს გამოვიტანს რა. კი, ანუ შესულ page-ს ჩაარეფლეისებს იმის რა ქვია web pages რა. ანუ ნახე ეს სიტყვაზე student აი ამ ტიპს რო დავაჭერ, ეს წავა ამ მეთოდში, ამ მეთოდში რო შემოვანახავს, რომ ჩემი user-ები არიან ისინი, რომლების კატეგორიის ID-ც არის 2, ანუ მხოლოდ სტუდენტები. მე ვიცი, რომ
აი ეს ინფორმაცია გადაეცემა ამ partial views და ამ partial view-ში იწერება. მე ეს partial view ამას გამოიტანს, ჩაწერს ჩვეულებრივად table-ში, გაამზადებს table-ს, ოღონდ აქ მხოლოდ სტუდენტები არიან და ამას მე გადმოისვრის და ჩააგდებს users table-ში შიგნით. ანუ users table-ში ეს აღარ იქნება და იქნება ის ახალი table. ახლა ნახოთ. კი, აი ნახოთ აბა. იმედი არ გაასხავს. ხო, აი ნახე ყველას რო ვაჭერთ, გამოდის, ანუ ეს იცვლება და გამოდის ყველა. სტუდენტებს რო ვაჭერთ, რჩებიან მარტო სტუდენტები და ლექტორებს რო ვაჭერთ, რჩებიან მარტო ლექტორები. ანუ ლინკი вообще გვერდი არ არის. იმიტომ რომ Ajax-ით მოაქვს სხვა გვერდი და იმ სხვა გვერდით არეპლეისებს რაღაც ნაწილს რა. მოკლედ ძალიან გამოსადეგი ეს იქნებოდა იგივე და შემდეგზე გავაკეთოთ შენ რო Ajax-ით ქნა ზუსტად იგივე. ოღონდ GPU-ის კოდი შენ დაწერე. ხო. ეხლა რომ წამოიღე მონაცემებით, აი დღეს უნდა გამეკეთებინა search-ში წამოიღე მონაცემები, შენ თვითონ მე HTML კოდი ააწყე GPU-ში და ჩასვი. ანუ იგივე იქნება. უბრალოდ იმას იქ კოდს წერხებით. ანუ ეს არის სტანდარტული, როცა ერთი ან ყველა იმ მონაცემს აქვს ერთი და იგივე ველები. როცა იმ მონაცემს ერთი იგივე ველები არ აქვს, უკვე partial views უკვე ვერ გამოგეնում, იმიტომ რომ ეს არის როცა როცა ყველაა და მე იმ ყველაში არის სტუდენტი და მასწავლებელი. სტუდენტსა და მასწავლებელს აქვს ზუსტად ერთი იგივე რაოდენობის ერთი იგივე ველები. თუ შენ აქვს განსხვავებული რაოდენობის განსხვავებული ტიპის ველები, მაშინ უკვე partial views ამ შემთხვევაში ვერ არის. შეიძლება რა წარმოიდგინო სხვა განსხვავებული ველები გაწა. როცა ჭირდება კი, როგორ არის შეგვიძლია. კი, შეგიძლია როგორ. როცა არ ჭირდება კი, მაგრამ ჭირდება სტუდენტი შეგულა როგორ გამოსატანდება შეგულა აღწერია მაშინ. ნუ ეგ ხო ეგ შეგიძლია დაუწერო თუ ის არის თუ არა ქულა, მაშინ დაუწერე არაფერი ან მინუსი. ანუ ეს არის ძალიან მარტო. ანუ ამის გაკეთება წინაზე ალექსიმ რო განახათ. წინაზე ხო ალექსიმ განახათ რაღაც ლინკს რო აწყობდა, table rows რო აწყობდა ხელით და იმას რო სვავდა. ხო, აი ესეც დაახლოებით იგივე, просто ეს უბრალოდ სწრაფად კეთდება თორე. ამას ცოტა ცუდი ის აქვს, რომ ესე ის ალსაგე მიწერია. შეგვიძლია რომ ერთადაც დაგვეწერა აჯებს. ხო, ეგ ხო, ანუ ეს უფრო მარტივია. ძირითადად partially მაგისთვის გამოიყენება. ამას კიდე აქვს რაღაც სხვა ველები, აი ამ Ajax option class-ის objects მაგალითად, სანამ ჩაიტვირთება, შეგვიძლია რამე GIF-ი დაადო, თქვა loading-ი ან რაღაცა. და კიდე აქვს ესეთი რაღაცები, რომ დამთავრდება, თქვა success-ის შემთხვევაში რა ხდება, fail-ის შემთხვევაში რა ხდება, ეგეც აქ შეგვიძლია რომ დაუწერო. ანუ ამას ბევრი ის აქვს რა. ველი აქვს ამ class, Ajax option class. ამ სამის გარდა ეს არის ყველაზე